თქვენ ვერ ხედავთ მათ სახეს, მიმიკას, ჟესტიკულაციას, ტანსაცმელს. თქვენ გთავაზობენ მხოლოდ ხმას და სიტყვებს. პორტრეტისთვის ჩარჩოს გარეშე. მოგესალმებით სრულფასო ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ უსმენთ რადიო ძველ ქალაქს, რომლის საეთერო სივრცეში ყოველ შაბათ საღამოს 20 საათიდან თქვენ ამ არაჩვეულებრივ სანახაობას თან უსმენთ, წუკვე უყურებთ და ეს ყველაფერი ძალიან ლამაზ ფერებად შეგიძლიათ ჩათვალოთ ცნობილი ადამიანების უცნობი დეტალების აკრეფისა და მოზიდვისა და დანახვის კუთხით. მაშასაც ჩვენი მოსმენა შეგიძლია FM დიაპაზონის 107.9-ზე, რომელიც სრულიად დასავლეთ საქართველოს ფარავს და ასევე თქვენ გაქვთ შანსი ეწვიოთ ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდს radio.dk.gmox ხელმძღვანელობაში და იქედან მოусმინოთ live stream-ის მეშვეობით, არა მარტო მოусმინოთ, უყუროთ კიდეს. მოკლედ დღევანდელ დღეს თეა ჩეშელაშვილი უმასპინძლებს, ბატონო მანდამაის დღევანდელ, საერთოდ მე მასპინძლობთ ხოლმე. წლებია უკვე ძვირფასო მსმენელებო და დღევანდელი ჩემი სტუმარიც არ იქნება, ასე ვთქვათ, გამონაკლისი, რომ ჩემთან ერთად არ სცადოს და საკუთარი თავი არ მოხატოს ყოველგვარი კლიშეების, შეზღუდვების კომპლექსი სერვისად ასე შემდეგ, ასე შემდეგ გარეშე. მოკლედ, სრული თავისუფლების არშლაგის ფონზე მე წარმოგიდგენ ჩემს ხელანდელ სტუმარს, ის გახლავთ საქართველოს პარლამენტის პრესამსახურის თანამშრომელი მარიკა ბერძენაძე. არა მარტო ასეთი მშრალი დახასიათებით მინდა ამ ადამიანზე მოგითხროთ, რომლის მეშვეობითაც, ასე ვთქვათ, ტიტულის მეშვეობითაც უფრო იყო დაფარული მხარეები, არ იყო დაფარული, ასე ვთქვათ, მაგრამ მე მაქვს სხვა შემოთავაზება და სხვა შანსი. რომ უფრო ცლად და უფრო მრავალწახნაგოვნად გაგაცნოთ მშვენიერი მარეკას პორტრეტი, აწუკა ჩემ თვალთან ახული რუბრიკაში ბიოგრაფია. ბიოგრაფია. იგი არ ითვლის ბიოლოგიურ ასაკს, ზუსტად აქედან გამომდინარე არც მოცლად ყოფნის საყოველთაო ვადას დაქვემდებარებია და როცა მოესურვა, მაშინ იხილა სამყარო. დააგვიანა პატარა მარიკამ დაბადება, თუმცა მას შემდეგ სწრაფდა მოუწფენელ რეჟიმში გააგრძელა ცხოვრება. მისი დაბადების დღე 27 თებერვალი თევზსა ზოდიაქოს კუთვნილება და აიგო მთელი ცხოვრების არსი ორ ურთიერთდაპირისპირებულ დინებაზე. მონაცვლეობით რელსებზე ერთმანეთს ოპტიმიზმისაგან განათებული თვალები და უიმედობისაგან აპოთირებული განწყობა. ერთ სტანდარტში ვერ წარმოიდგენს თავს და მუდამ სურს ცხოვრების მრავალ შენაკადიან კალაპოტში იცუროს, ხანდახან დინების საწინააღმდეგოც კი. სამყარო ბავშვობიდანვე დამოუკიდებლად შეიცნო, ისე რომ არავის უსწავლებია. თვით დამკვიდრების დრო 2 წლის ასაკიდან დაუდგა, მაშინ როცა აღმოაჩინა, რომ ეზოში არნიდან დაგორებულ ბურთს ხელი გაუშვა და ბოროტმა ძალამ ის დაუზიანა. მაშინ მიხვდა, რომ ყველაფერი, რაც გიყვარს, მხოლოდ გაფრთხილების შედეგად გადაგირჩება ვუნებელი. მთელ დღეს პატარა და ფუნჩულა გოგონა საკუთარი ფანტაზიებით შექმნილ სამყაროში ატარებდა. პედაგოგი მშობლების პერიოდულ პრესას ყურადღების ჩაში ჩინებდა და გაზეთ სახალხო განათლებით პირველად განათლა საკუთარი თავი. უკვე წერა-კითხვის მცოდნე ხუჭუჭა მარიკა საბავშვო ბაღიდან ვერაფერი საინტერესო ვერ მოჰქონდა, გარდა ცაციაობის გამო დასჯილი სახაზავით ნაცემი პატარა თითებისა. მოკლედ დადგა დრო ჩვენ თვით განათლებული გოგონა, რომელსაც მოკლე ვარცხნილობის გამო ხშირად ბიჭს ადარებდნენ, სკოლაში წასულიყო. დაწყებითი განათლება ქუთაისის მე-13 რუსულ სკოლაში მიიღო. ვერა და ვერ შეეწყო მარიკას თავისუფალი სული უიქაურ გამსახედრებულ რეჟიმს და თანაკლასელების უჟმურ ხასიათს. ახლა ხვდება, რომ სკოლის ცხოვრება თანამედროვე რუსულ-ქართული ურთიერთობის პატარა მოდელი იყო. ცისისხლიანი და ბოჰემური ხასიათი ერთმანეთს ვერ შეეწყო, რა პროტესტის ნიშნად მარიკა ბერძენაძემ გაკვეთილებზე აქტიურობა შეწყვიტა. მშობლები კი იძულებული გახდნენ გოგონა აწუკო ქართულ მეორე საშუალო სკოლაში გადაეყვანათ. აქედან კი დაიწყო მისი შესაძლებლობებისა და ნიჭის ეგრეთ წოდებული ტარაბუა. მარიკა გოგების ფავორიტი გახდა თითქმის ყველა საგნის მასწავლებელი გეოგრაფის გარდა მას უდიდეს წარმატებას უქადა. ხან მათემატიკა ეკაჩებოდა მისკენ, ხან ქართული, ხან მუსიკა და ხანაც სპორტი.
ყველა მეცნიერებაში გათვითცნობიერებულ და მასწავლებლების მიერ შექების პიქსენტ გომი გოგონა დაიბნა. აღარ იცოდა ვის და რას ეკუთვნოდა მისი ნამდვილი სურვილი. სად იყო სასურველი პროფესიის ოაზისი და თვით რეალიზების ყველაზე დიდი შანსი სად ელოდებოდა. ხოდ ზოგად საგანმანათლებლო წიგნების წიახში არ ტრიალებდა. მარიკა ბერძენაძეს ნახავთ ყველგან პიონერისა და კომკავშირის აქტივში, ფორტეპიანოს კლავიშებთან მოთამაშეს, სცენაზე მომღერას, სპორტულ დარბაზებში მოვარჯიშეს და მოცეკვავესაც კი. ამ მეცნიერულ კრეატიულ ქაოსში ჩვენი ოქროს მედალოსანი წარჩინებული ახალგაზრდა მაინც მოდური ტენდენციის მსხვერპლი აღმოჩნდა. იგი იმ დროისათვის ყველაზე პრესტიჟული უმაღლესი სასწავლებლის თბილისის სამედიცინო ინსტიტუტის სტუდენტი გახდა. უცხოთა შორეული აღმოჩნდა 16 წლის გოგონასათვის ქალაქი, აუდიტორიები და კურსელებით. სტუდენტობის ანდამანტი ვერ შეიქმნა, სულ იგნებს უჯდა და მეცადინეობდა. გულის სიღრმეში შურდა კიდეს თანაკურსელების, რომლებიც მხოლოდ ლექციებზე სიარულით როდი შემოიფარგლებოდნენ და დროს სხვაგანაც ატარებდნენ. მარიკას სხვა გატაცება და საქმე ჰქონდა. ლექციებიდან თავისუფალ დროს სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზაში ატარებდა და საღამოებით კი უარყოფით ემოციებით დაღლილი საქსოს საქარგავს გულს აყოლებდა. პოლიტიკური კატაკლიზმების ან მრავალი სხვა სიამე განსაცდელიან ფონზე აი სტუდენტობამაც ჩაიარა. ასპირანტურაში სწავლა გააგრძელა და პარალელურად კუთაისის წერეთლის უნივერსიტეტში ნეგროლოგიის ლექციებს კითხულობდა. მარიკა თბილისის ჰქონდა ერთი სამსახურებრივი პარალელი, იგი აღდგენითი თერაპიისა და რეაბილიტაციის ცენტრში მუშაობდა. თვეობით უხელფასობა ისე არაწუხებდა, როგორც გაჭირვებული პაციენტების მდგომარეობა. ხანდახან წამლებიც კი უყიდია მათთვის. ხოდა აუჯახდნენ ჩვენი დღეს თანამშრომლები ავადმყოფებისა და მათი პატრონების ეგრეთ წოდებული გაფუჭებისათვის და მარიკა მიქაურობა და ყონებლივ დატოვა. საერთოდაც ხშირად ფიქრობდა, რომ მხოლოდ ექიმის პროფესიის ცხოვრებას არაპირებდა. ძალიან ბევრი იყო მისი ერთი ცხოვრება ერთი პროფესიისათვის და ახლის ძიებაში სამართლისა და ეკონომიკის ინსტიტუტში სამოქალაქო ადმინისტრირების სპეციალობას დაეუფლა. 1994 წელს მარიკა ბერძენაძე საქართველოს პარლამენტში ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტში იწყებს მუშაობას. ამ წლების განმავლობაში უშვებს წიგს ჯანსაღით გზები ტანადობისაკენ, რომლის სობით ეგზემპლარი ერთლონა თაიდაცა მკითხველმა. ამჟამად საქართველოს პარლამენტის პრეს-ცენტრის თანამშრომელია. პირველი ქორწინებიდან მისთვის ბედნიერი ქორწინება არ აღმოჩნდა ბედნიერი, თუმცა მისგან დარჩა ყველაზე სანუკვარი და საოცნებო ქალიშვილი თუთი. აი ქორწინების ქალღმერთმა კი მეორე ჯერზე არაჩვეულებრივი მეუღლე გუჯა შვანგირაძე გამოუგზავნა. მოკლედ ასე ჩემი არაჩვეულებრივი და მრავალმხრივ ნიჭით დაჯილდოებული სტუმრის ვიზუალური გარეგნობა ანამ კამერა მისკენ გაიხედავდეს, ან რადიო მსმენელებისათვის წარმოსადგენი რომ აღმოჩნდეს, აღმოჩნდება რომ მისი სიმაღლე 174 სანტიმეტრი, წონა არ გაახსენოთ, ბოლოს გამოწვა, მაგრამ სათქველად აღარ ვამბობ, თმა წაბლისფერი, თვალები კი ყავისფერი. და ბოლო შტრიხი, როგორც ყოველთვის მის პორტრეტში ჩემს მიერ დანახულ შტრიხებში ივლება, განსაკუთრებული ნიშნებია არაპროგნოზირებადი და ზედმეტად კომუნიკაბელური, არასოდეს ემორჩილება თავისუფლების შეუ გუდა ნებისმიერ არტახს. მისი ფსიქომაგია თავისუფლებს ყველა საკუთარი თავის ყოფაში ყოფ ადამიანს უადგილო დამტანჯული კომპლექსებისაგან. არ უყვარს მოგზაურობა. ეჩვენება რომ საქართველოს ფარგლებს გარებს ადამიანების ნაცვლად მოარული ჩონჩხები დადიან. მას არასოდეს ეკითხებიან სად და არ მეგობრობს კალენდართან, რადგან მიეჩნია რომ დროში გაჩერებულია და ვინც მას ითვლის ის მალე ბერდება. იგი წერს, ხატავს, ძერწავს, ქარგავს, ხატავს, მღერის, ცეკვავს. მაშინ ყოველდღე შავდება ის ალმასი, რომელიც წახნაგების სიმრავლითა და წყინვალებით თვალს ჭრის საზოგადოებას და დანარჩენ სამყაროს. აი ასეთი წყვილი ალმასი გვყავს დღეს სტუდიაში. ჩვენ მალე გავისაუბრებით მას, ცირეოდენი სარეკლამო ჭრის შემდეგ უკვე მარიკა ბერძენაძე თავად შეესება დახატოს FM დიაპაზონის 107.9-ზე პორტრეტი მხოლოდ და მხოლოდ ჩარჩოების გარეშე. დაგველოდ. სლოტ კლუბების ქსელი ლას ვეგასი ჯერ არ ნახულ გათამაშებებს იწყებს. ყოველ პარასკევს 2000 ლარი და გრანდიოზული სუპერპრიზი ავტომობილი Hyundai Sonata. დიახ, არ მოგესმართ, Hyundai Sonata. ლას ვეგასი, შეიგრძენი თამაშის უპირატესობა. ჩვენთან ყველა გამარჯვებულია. 1 დეკემბრიდან. Elite Electronics-ში საჩუქრად. Bosch-ის წვრილი საყოფაცხოვრებო ტექნიკა. ზვირადღირებული საჩუქრების რაოდენობა შეზღუდულია. მისამართი ქუთაისი, გამსახურდიას 5, ჭავჭავაძის და ნინოშვილის კვეთა.
საღამოს ეთერი სპონსორია ონლაინ კაზინო და ტოტალიზატორი ლიდერბეთი. პირველად საქართველოს ინტერნეტ სივრცეში გთავაზობთ ყველასთვის ცნობილ და საყვარელ თამაშს დურაკას რეალურ თანხაზე. ასევე თქვენ შეგიძლიათ ითამაშოთ სამკარტა ბურა, სეკა და პოკერი რეალურ დილერებთან ერთად. ჩვენს ვებგვერდზე თქვენ ასევე უამრავი აზარტული თამაში გელოდებათ. leaderbet.com აზარტი ყველა გემოვნებისთვის. ერთადერთი, რაც მათ აერთიანებს, ეს არის სურვილი დაამსხვრიონ ჩარჩოები. მე მაღიზიანებს ჭკვიანი ადამიანები, როცა რაღაც ჩარჩოში არიან მოქცეული, გეხუმრება, გაიხუმრე, გესურველება, გაისურვლე და მოჩ. თან გამოცდილებას გიზიარებენ. ქორწინება და შენარჩუნებული ოჯახი, ეს არის ყველაზე დიდი გაღებული მსხვერპლი ქალისგან. კრიტიკის ქარცეცხლში ატარებენ. 50000 უწერიათ ბიუჯეტში, შეშობა მიმართე რა, ეს თანხები აქეთ განავითარე. მე რო განავითარებ, ამას და ხალხი ამდიდებოდა ველოსიპედზე. არიან თავისუფალნი და მხიარულნი. კაი შავიღვინო, კაი სიმღერა და გენაცვალე ჯიგა. ამოშაქრე სიმღერა. მაღლა მაღლა რომ დაფრინა, მიავიღო არახა. ყოველ შაბათს საღამოს 8 საათზე რადიო ძველი ქალაქის ეთერში უსმინეთ თეა ჩეჩელაშვილის საავტორო გადაცემას პორტრეტი ჩარჩოს გარეშე. გადაცემის მხარდამჭერია ქალაქ ქუთაისის მერიის კულტურის, სპორტის, განათლების, ძეგლთა დაცვისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამსახური. თქვენ ვერ ხედავთ მათ სახეს, მიმიკას, ჟესტიკულაციას, ტანსაცმელს. თქვენ გთავაზობენ მხოლოდ ხმას და სიტყვებს. პორტრეტისთვის ჩარჩოს გარეშე. ჩვენ ისევ დააბრუნდით პირდაპირ ეთერში, ახლა შედარებით მსუბუქთა თავისუფალ ხასიათს ეპირადათ მე, რადგან ჩემი დიდი გუდა ჯავრისა და ნერვიულობისა მოხსნილი, რადგანაც ასეთი არაჩვეულებრივი ქალბატონი დახატულიაც და პრეტენზიულადაც შეიძლება ვიგრძნო, რომ განწყობილი ხარ, თუმცა მარეკას ხატავ და უკვე გვექნება საშუალება ერთმანეთს ესე მივესალმოთ, თვალებში ჩავხედოთ, მარეკას პირველი მოცხონა იყო, უნდა შეხედოთ, რომ ესე ვერ ვისაუბრებო. მოკლედ საღამოშთობისა, მარეკა. საღამოშთობისა, საღამოშთობისა ჩვენს რადიო მსმენელს მივესალმები უბრალოდ. ცოტა დაბნეული ვარ, იმიტომ რომ პირველად ვარ ფაქტურად რადიო სივრცეში. გეძლიყოთ თქვენი დებიუტი, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ თავის შინაურულობით იგრძნოთ. მე მგონი ვაკეთებ, თუ არა? აჰა. კარგი, მოკლედ მიხარია რომ გამონახეთ, რომ მოდი ჩვენთან და ჩვენს ფერხულში შემოიჭერი და შემოერიე. შენ საკმაოდ შემოქმედებითი ნატურა ხარ, გიცნობ უკვე წლებია და აქედან გამომდინარე, როგორც მე პროფესიონალი გულწმისნობა მკარნახობ ჩემი, ზუსტად ის იქნები, რასაც ეძებს ხოლმე ჩემი გადაცემა ადამიანებში და საინტერესო პირებში. მოკლედ შენ უნდა დახატო ახლა საკუთარი თავი. მზადა ხარ ამ ექსპერიმენტების? შე ხო გიყვარს ექსპერიმენტები და მოდით სადოთ ახლა ექსპერიმენტების ხლებზე არ მიყვარს. მიყვარს საკუთარ თავზე, მხოლოდ და მხოლოდ. ყველაფერში მიყვარს ჩემი თავის გამოცდა და ამიტომ დავთანხმდი ქალბატონ ქეთი ფერძენიშვილსაც ამ რადიოში მოსვლაზე და გადაცემის ჩაწერაზე. კარგი, მოკლედ მიღებულია თქვენი ეს წინაპირობა. პირველია. ა? პირველია. მეორე, მესამე აღარ მიყვარს, აი მიყვარს პირველი ყველაფერში. ის როგორ არის? ისეთი ბრავალფეროვანი, ესეთი ფერები გაქვს შენს პირად შინაგან, ასე ვთქვათ, პერსონაჟი, ხო? მე ყველაფერი ვერ გავართიანე შენს ბიოგრაფიაში და ამის შესახებ მაქვს იმედი, რომ დარჩენილი 2 საათი თითქმის მოგცემს იმის საშუალებას, ცოტა მოგწუროთ მაინც. მაგრამ შენ მითხარი, რომ თავიდან რასაც ვაკეთებ, მე იმის მიბრუნება აღარ მიყვარს. თუ კარგად გავაკეთე, მიყვანე საქმე ბოლომდე და გამოვიდა ძალიან კარგი, ამ შემთხვევაში დამთავრებულია ის საქმე, იქ მთავრდება. და არასოდეს მეორედ არ მიუბრუნდები. ნუ ახლა ამ საქმესაც გააჩნია, ხო, თქვათ, იგივე კერამიკა, თქვათ, ხატვა, აი მოცადე თავი დავშოთ კერამიკაში გავაკეთე რაღაცა, ხო? აი მერე უკვე თუკი გამოვიდა ის ძალიან კარგი და ნუ კმაყოფილი დავრჩი არა მარტო მე, არამედ ჩემი მეგობრებიც და იქ შემფასებლებიც, თუ ესეთი კომპეტენტური შემფასებლები, ამ შემთხვევაში უკვე
დამთავრებულია იმ კერამიკის ამბავი იქვე. ეს კი მოგეწონა ჩვენ თაყოფრა, დამთავრებულიო ჩვენი საქმე აღარ მოხდა. არა, მე როგორ მეგობრობა. კარგი, ამ გადაცემაში ფაქტიურად ერთი ნახვით და ერთი მოსვით ამოწურულია. მისე, იმიტომ რომ ერთხელ დახატულს მეორეჯერ გადახატვა აღარ ჭირდება. მეც მაგ ტენდენციის მომხრევა, როცა ერთხელ ადამიანი თავი შტრიხებს ამოყვის საფიხნოზე, ასე ვთქვათ, და ფრესკაზე დააწყობს, მეორეჯერ აღარ მგონია, რომ იმ ადამიანს ახლა თუ არ მომეწონება, ვთქვათ, ჩემი პასუხები, შემიძლია მეორეთაც მომიწონება. ცოტა უკეთესი. არა, ეს იგივე ხარ, რაც იქნები მაშინ. კარგი, მოკლედ 4 დაგველოდა უფრო სწორად 4 ბლოკი, რომის მეშვეობითაც შენ სუბთან FM-ზე საბოლოო ჯამში მიიღებს როგორი პორტრეტი შენი ამ ექსპერიმენტის სახით. არა ორიგინალური კითხვები, სტანდარტული ბლიცი შენი საჩუქარი საზრიან მსმენელს, რომელიც დაგვიდეკავსა შემოგვერთდება. და ასევე შენი სადიჯეო პულტი არის ესე გასაჟღერებელი, ანუ საკუთარი 5 საყვარელი ფავორიტი სიმღერა, რომელსაც ახლა გაიგებენ ადამიანები. ასე იგი ხუთათურები, რომლებიც დარწმუნებული ვარ, ძალიან მრავლად არიან ახლა შენს ნაცნობებში ეს აუდიტორია გაბნეული. მაშ ასე დავიწყოთ, ჩემო კარგო, ჩვენ შეგვიწყვება ახლა ბატონი ირაკლი სტანდარტული ბლიცის ამკარო. სტანდარტული ბლიცი. ვიწყებთ 30 შეკითხვა ფსიქოინტელექტუალური შტრიხები, ხოდამხოდ უფერულ შედეგს ტოვებს. და მზად უნდა იყო რომ რაღაც წარმოდგენითი საშუალება, ასე ვთქვათ, დავახმაროთ შენს დახატვას. მე არ უარყოფ და არც გიმტკიცებ მიღებულ პასუხს. ჩვენ უბრალოდ ვართ თავისუფლები, რაც ვამაყობ, რომ ამ გადაცემაში ყველა უნებურად თავისუფალი და ლაღი ხდება. მარიკა, პირველი შეკითხვა ასეთია, უნდა დაახასიათო საკუთარი თავი ხოლმე ორი სიტყვით, ანუ როგორია ის? მარიკა პერცენა. ორი სიტყვა. გულწრფელი, ერთგული. ერთგული და გულწრფელი. მოკლედ ასე ამოწურეთ საკუთარი შესაძლებლობა. კარგი, მარიკა, აი, ვინ იყო პროფესიით ბილი ჰოლიდეი? ინჟინერი. ეს არის შენი პასუხი. მესამე შეკითხვაზე კი ასე პასუხობს მარიკა, სიტყვები, რომელიც გამოთქმასაც ის ძალიან უფრთხის. რა სიტყვები? ვინ? შენ. აი, ყველაზე მეტად რომელი სიტყვის გაგონება არ გინდა, წარმოთქმა არ გინდა. საერთო სიტყვები, რომელსაც შეიძლება ერიდები, რო არ თქვა. ის რაც ტკივილს მიაყენებს თქვა ადამიანებს, საერთოდ ძალიან ვფრთხილდები ურთიერთობებში, აი მაქვს რაღაც აი ჩარჩოს გარეშე ჩვენი ურთიერთობა, თქვა ეს ურთიერთობა, ნუ ეს გადაცემა, მაგრამ აი აუცილებლად ადამიანთან ურთიერთობაში ყოველთვის მაქვს ჩარჩო რაღაც, აი ხო შეიძლება რაღაც თქვა ცუდ ხასიათზე ვიყო, ან მისმა რაღაც თქვა დამოკიდებულებამ, ან ვიღაცის მიმართ ანტიპათიამ კონდეს, ან რაღაც, აი მაინც არ მინდა რომ ვატკინო გული, თუ კი რაღაც აი საოცრად, აი ყველაზე უფრო ისე ტკივნეულ და ფაქიზ ადგილს არ შეეხო ჩემსას, აი შეურაცხყოფა თუ არ მომხვდა ძალიან მისგან წამოსული, აი ნებისმიერ ადამიანს აქვს ხედულობაში, ყავს ხედულობაში, არავითარ შემთხვევაში არ მიდის ჩემგან ისეთი სიტყვა, რაც შეურაცხყოფს მას და რაც გულს ადგენს. აი ამაში ძალიან ვფრთხილდები. მაინც ფრთხილი ხარ ახლა და პირდაპირ მნიშვნელობით არ გვისახელებ ამ სიტყვას. უბრალოდ გვაგრძნობიე, როგორი მორდებული და ფაქიზი ხარ ადამიანებთან ურთიერთობაში. კარგი, იყოს ასე. ბევრი სიტყვა არის ასეთი, უბრალოდ ვერ ჩამოვთ. კარგი, სასიამოვნო მაინც გითხარ იმაში. სასიამოვნო. აი მითხარ, მე რო გამიხარ, სადაც მე სილაღით წარმართო ტელეგადაცემა. მითხარ. ძალიან გულწრფელი უნდა ვიყო მაგ დროსაც. თუ არ მომწონს ადამიანი, ვთქვათ, რაღაც გარეგნული შტრიხი ან კაბა ან ფეხსაცმელი, ვერაფრით ვერ ვეტყვი. აი, ხშირად იციან გოგოებმა კითხვა, რომ აი, გავხდი, როცა დიეტაზე არიან, მარიკა, შემომხედე, გავხდი, მეკითხებიან. ვერაფრით ვერ ვეტყვი იმისთვის, რომ გული გაუხეთო, ხო, გახდი და რაღაც ახლა ვეუბნები ხოლმე, მე თადმა ასეთი ქუთაისელი არა ვარ მეთქი, ახლა თქო რომ გითხრა რომ გახდი მეთქი, გამხდარი ხან, ანუ ვეუბნები იმას, რაც რასაც სინამდვილეში აღვიქვა. არ შემიძლია ახლა. შენ შემიძლია გითხრა რომ არაჩვეულად გამოიყურები, ცოტა შორის ძალიან მეყვარს კომპლიმენტები, ოღონდ აი კომპლიმენტების გაცემა, ოღონდ რასაც ფიქრობ ნამდვილად.
აი ვერაფრით ვერ მეტყვი ადამიანს მარტო იმის რომ ვასიამოვნო, თქვა ძალიან ლამაზი კაბაკაცია, თქო რა არის ეს ჩემი სტილი არ არის უბრალოდ. გასაგებია, მე ჩავთავლებ მთელი ეს კომპლიმენტი ყველაფერთან ესე აჟურში. უხუძეთი მადლობა მარეკა, მე გემოს თამაგონა შენ რო იცოდე ხა? მეოთხე კითხვა რომელიც ასეთნაირად ა ეს საგანს ეხება რომელიც შენ ძალიან არგი ყვარს და ყოველთვის იყო შენი აქილევსის კუსი გეოგრაფიიდან ა? მაგრამ მე მგონი მარტივი ეხლა. ისრაელის დედაქალაქი უნდა ეხლა ვეთქვი. შენ მოგზაურობა არ გადავიცი პრინციპში, მაგრამ ფინეთი, შვედეთი მჭედავს, აი ვერაფრით რაღაც, აი ფინეთი, ეს ჰელსინკი, ეს სტოკჰოლმი, აი ეს რაღაც ჩრდილოეთი, ისლანდია, ირლანდია, ხა ცალცალკე ვიცი, მაგრამ აი თუ არ წარმოვიდგინე, ძალიან მჭედავს ეს და აი ყოველთვის მაქვს ამასთან დაკავშირებით აი რაღაც ისეთი შიში რომ ისლანდიის დაწერა მითხრა. ხო და მომზადების პერიოდში გადავიფიქე და უცებ ხო თორე აი მაგათ ეხა ბევრ შეიძლება არ ცოდოს რომ აი მოზამბიკის დედაქალაქი ერთ ვთქვათ მაპუტო, მაგრამ მე ძალიან მიყვარს ეს მაპუტო. კარგი, მეოთხე შრიხი უკვე იყო და ხატულია შენი ხატები ეხლა კიდე ახლა შეგახსენებ და რადიო მსმენელისა თუ ისე ლაივ სტრიმის მაყურებლებისათვის ეს ყველაფერი მოკლედ ნათელია. მარკა, რითიც არ ყოფნი შკუა? ინტრიგებისთვის და არც ვიღლი თავს. აი, არის ხოლმე რომ მეუბნებიან, ეხლა მაგას ვერ მიხვდი, ვერ აი ჟარგონით რო თქვა, ვერ მოტვინე, ეხლა რა ხდება? თქვა რაღაცას მკითხავენ ესე, როცა არის რაღაც. აი მე ვხედავ სამყაროს ისე, როგორაც მანახებენ. არ მიყვარს იმის, აი ქვეშ, აი ქვეტექსტები და კონტექსტების კითხვა ძალიან კარგად მიყვარს და მეხერხება კიდეც, მაგრამ აი რაღაც ინტრიგები რო არის, აი არ ვიღლი თავს. აი არ მინდა, იცი, აი შინაგანად მაქვს რაღაც პროტესტის გრძნობა თუ აი არ შევდივარ ამ ინტრიგებში. ანუ თქვათ, ვერ ამოვიცნობ, ვერ რომ დავაკვირდე, ვერ თქვათ, გავაანალიზებ, ძალიან მიყვარს ხოლმე გაანალიზება რაღაცების, მაგრამ აი არ ვიღლი თავს. ხოლმე იმენა მიღებულია თქვენი პასუხი იმისთვის, რომ აი ინტრიგებისთვის არ იღლი და ყოველთვის არ ახმარ ამ ყველაფერს. გასაგებია. მოდი მე ექვსე შეკითხვასაც გადავწდეთ. თქვენ უნდა გითხრათ ეხა ავტორი რომანისა ვაზის ყვავილობა. კონსტანტინე გამსახურდი. რამ გაგახსენა ვაზის ყვავილობა? გავიცელ, კარგად მიჟღერს. ყურებში ყოველთვის კარგად მიჟღერს ეს. იმდენად რამდენადაც ხოც სათაური მომწონს იმის იქეთ, მე ვფიქრობ ყველაზე რაღაცა როგორ გითხრა, უღი მღამონაწარმოები, იმ ნაწარმოების ფონზე რაც თვითონ კონსტანტინეს დაუტოვებია. ეჭვიანობთ როცა? რა რა ხდება მარიკას თავს? არა ვარ, იცით, ეჭვიანი და მაკვირვებს, როცა ეჭვიან ადამიანებს ხვდები. Ну, არის ათას ვერსია, რომ ეჭვიანობა საფუძვლად სიყვარული, ან თქვათ, არასრულფასოვნების ზედმეტი სიყვარული, ან არასრულფასოვნების კომპლექსი საკუთარი თავის მიმართ, როცა ადამიანს აქ რაღაც ისეთი, რომ აი ვერ აღიქვამს, რომ აი ის ძლიერია, კარგია, ლამაზია. ამ შემთხვევაში უჩნდება ხოლმე ეჭვები. მაგრამ როგორ გითხათ ახლა ძალიან უკვირს სხვაში რომ ჩემს მეუღლესაც არასოდეს არასოდეს არ ვეჭვიანო, პრო აი თქვა შეიძლება ლამაზი ქალისკენ გაიქცეს თვალი და მე იმას დავინახო რაიმე ცუდი. Ну, ჩემი ერთი საყვარელი გამოთქმა რუსული. Ваш понимает в меру своей спортивности. Эй, этყობა რაღაც მე თვითონ რამდენადაც აი არ შემიძლია ვთქვათ რაღაცა დაუშვა რომ ვიღაცა კაცისკენ გავიხედო რაღაც ცუდი თუნდაც გაიხედო, მაგრამ ისე როგორც აი რაღაცა ისეთი განზრახვით, რაღაცა არასუფთა უსუფთაო განზრახვით, ასე ვარ დარწმუნებული რომ ჩემ მეუღლეც იმ ლამაზი ქალისკენ ასევე, ну, უბრალოდ სილამაზის გამო გაიხედავს. არა მარტო მეუღლესთან ურთიერთობაში, საერთოდ აი არა ვარ ეჭვიანი ადამიანთან ურთიერთობაში. თუ ძალიან აი არ მომხდა თვალში, თუ არ დამიდეს ცხერწინ ფაქტი, არ ჩამთხარეს ასე თქვა თვალში თითი. არა, ხო? ცი ვერ გამოყავს ეს გოგონა მწყობილებიდან ეჭვიანობას. კარგი. შენ არ გაწუხებს როგორც შექსპირი თქვა და მწვანე თვალება ურჩხული ეჭვიანობა, დამარცხებული კაცი შენივე გულში. ნიადაგი არ კონდეს მზად, არ გარაგაქთ, არც გექნება, ძალიან კარგია რომ მიზრეკილი არ ახარ. მერვე შეკითხვა 250 ყოფთ 5-ზე. რას ხებულობთ? 255-ზე 50-ს რა? ეს არის 50-ი, ნუ მარიკას გათლებით. აი, შენ და წარმოგადგენო ახლა რამდენიმე წამიერად, რომ შენ არ გქვია მარიკა. და დავარქვა საკუთარ თავს რაღაც სახელი.
გიფიქრია ამაზე? მიფიქრია სხვათა შორის და მინდოდა ძალიან აი რაღაც ისეთი სურვილი მქონდა რომ ცირცე აი სახელი რაღაც თითქოს ჩემი არის. ხა ცირცე ნუ არგონავტებიდან გეცოდნებათ ალბათ მედეას მამიდას ერქვა. ნუ დედა ჰეკატეონი და მამიდა იყო ცირცე კირკე ბერძნულ მითოლოგიაში, მაგრამ ქართულად ცირცე აიეტის და ანუ რომელიც აი სინამდვილეში აი მთელი ეს მედიას ეს კოლხური მედიცინა, მთელი ეს საიდუმლოებები, ყველაფერი ფაქტურად აი პანაციასგან და ჰიგიასგან ქალღმერთებისგან გადასცა მედიას ცირცე მამიდა. და რატომღაც მედია გახთა უფრო ისეთი ცნობილი და პოპულარული მედია მედიცინის სხვა ნუ რა თქმა უნდა თავისი თქვათ აი სხვა თუნდაც იმ ცოტა ისეთი ხორცობის გამო და ათასნაირი ვერსიის გამო რომ თვითონ შვილები დახოცა, ნუ თუნდაც იმით რომ აი დაეხმარა იასონს აი ესე ვთქვათ თავგანწირული სიყვარულის ტრუბადური რო იყო რა. ხო, კი, ნამდვილად. მაგრამ ცირცეა გული რომ ცირცე არ არის, აი მედიცინა ხო შეიძლება იყოს ცირცეაცეა რაღაც. ცირცეაცეა. რაღაც არა გაქვს მან და იდეაში რომ რაღაცა ან პრეპარატი გამოიგონო ძესმე ან და არს რაღაც ესეთი მედიკამენტების ფირმა ცირცეა და არა. ანუ მედიკამენტების ფირმა არა, საერთოდ ძალიან ცუდი ბიზნესმენი ვარ და ბიზნესვუმენი უბრალოდ რამოდენიმეჯერ ვცადე და თავი ამ მიმართულებით და აი ვიცოთ აი თავიდან რომ შევატყვე რომ არ გამომივიდოდა ეს არ იყო ჩემი სფერო აი ბიზნესი რაც ვქვათ არასოდეს არ არის შეგანახოს ან ის არ გეკარება მოკლედ ხართ ერთმანეთის მიმართ გამწყრალი კარგი ჩემო ცირცე მეც დაგიძახებ ხო წარმოუდგენელია სხვაგან ვინმე მასე მოგმართოს მარიკა ცირცეა ლამაზაცაც ჟღერს რაღაცა მუსიკალური ისა აქვს ჟღერადობა აქვს მ შემდგომ მიპასუხო ხო რამდენი ფერია გერმანიის დროშაზე სამი ეს არის სამი სამშაბათო ხო შეგიძლია უფრო განმამტკიცოთ მიღებული შედეგი აი მე ვერ ჩამოვთვლი. ეს ფეხბურთის ჩემპიონატები თუ წარმოგიდგება, მაგრამ ვერ ჩამოვთვლი. ვერა, იმიტომ რომ აი მახსოვს კარგად რუსული დროშა, იმიტომ რომ კარგად მიდის KGB, Красный голубой белый, ხო? მაგრამ აი რაღაც აი მაგ ფერებში ხა, თქვათ, რომ ორფეროვანი დროშები უფრო აი თქვათ ის ნეკერჩხლის ფოთოლი აი კანადაზე რაღაც აი განსაკუთრებული რომელსაც აქვს გასაგები. აი სამზონიანი და რაღაც ესე თუნდაც სესერე და სამი ხაზი და რაღაცები არა. ეს ფერ ები თვითონ მიხედავთ ისე ხატავ ხო ყველა ფერი არის ჩემთვის რაღაც თან ასოცირებული. ეხლა ვთქვათ ქართულ დროშასთან ასოცირებული, აი მაგალითად ქართული დროშის მიმართ არანაირი პრეტენზია არ აქვს, მაგრამ მე მაგალითად ის მეწამული ფერი მერჩივნა. აი ეს არის უფთა გემოვნების საკითხი და რაღაც ასოციაციების საკითხი. ჩემთვის იმ მეწამულ შინდის ფერ რაღაც მოწითალო ბორდოს ფერთან ასოცირდებოდა ქართული დროშა. მე მიხედავთ ისა ძალიან მომწონს ეხლანდელი დროშა საქართველოს ოსი მაგრამ ნუ ეს ჩემს ასოციაციებს უსაუბრო. ასა არჩევა თუ აი რაღაც ფერებთან აქ ისეთი ფაქტის დამოკიდებულება რომ აი შეიძლება ხა გერმანიის დროშა აი ჩემი თქვათ გადმოსახედით აი ფერებთან ასოციაციით და დაკავშირებით უნდა იყოს რაღაც ვერცხლის ფერი კაცრად ვერცხლის ფერი დროშა პრინციპში ვერცხლის დროშა არავის არ აქვს აი ვერცხლის ფერი უნდა იყოს რომ გერმანიასთან ასოცირდება. ანუ ის უკვე რაღაც ირღვევა ჩემთვის იქ იმ ფერებში გერმანიასა და იმ დროშის ფერებს შორის და ნებისმიერ ხო ფერო რაც ხდება აღარ ამდენბა მარიკა არიწვრთავს თავს პრინციპებს არ ვრიცხავ ხო ჩემი ფერები მაქვს ანუ აი მეთერთ მაშიანი ფერები ცოტა მოგანებით უნდა შევმატოთ შენ სპორტსაც მაგრამ ეხა მეთერთ მეტეულფერული შეკითხვა მაქვს ერთი შეიძლება რომ იყოს ვისი ხმას გარეგნობისა და გონების არჩეველი იქნება აი ვისი ხმა მოგწონებია განსაკუთრებით აი ამ ხმაზე მე შემიძლია ეს მამაკაცია გალია არ აქვს მნიშვნელობა გარეგნობა და გონება გონებრივად ხა გონებრივად ძალიან მინდოდა ყოფილიყავი და ეხლაც მაქვს სურვილი ვიყო აი გონებრივადაც ხასიათად ზურაჟვანია აჰა ყოფილი პარლამენტის თავმჯდომარე რომელიც ტრაგიკულად დაიღუპა ის ჩემთვის იყო და იქნება ყოველთვის აი იდეალური პიროვნების აი ნამდვილი გასახიერება ნუ ძალიან არაჩვეულებრივი ადამიანი, უბრალოდ სიტყვები არ მეყოფა იმის რომ გადმოცე ეს როგორი პიროვნება იყო. მიუხედავად იმისა, ძალიან ახლო ურთიერთობა და ეს ფამილიარული და არც ისეთი არ მქონია, მაგრამ მომიწია მის აი მისი თავმჯდომარეობის პერიოდში მუშაობა.
საქართველოს პარლამენტში და ეს იყო მართლა ხემი ტერფამდე ინტელიგენტი, აი უჭკუიანესი ადამიანი, საოცრად ზომიერი, ტაქტიანი, გაწონასწორებული. Ну, ერთადერთი რაც არ მომწონდა, მე ხო გულწრფელი ვარ, ხმა ხა ხმაში ნამდვილად. ამაში ხო სხვა ვერჩიო. Ну, გონებრივად და ინტელექტუალურად ზურაშვანი ასნაირი ისურვებდი, რომ ვიყო მე ან ნებისმიერი ჩემი მეგობარი და ახლობელი. ხმით არ ხმა მინდა მქონდეს, ახლა ქალი ვარ და ძალიან მინდა მქონდეს, ვთქვათ, აი მერტო ჩემო რამ დამავიწყა. ძალიან პატარა არის, ძალიან ცნობილი არის, ძალიან ქერა არის მომხრეა. ძალიან პატარა, ბანახიობი, ძალიან ქერა. გაგიკვირდება ხა, როგორ უნდა მიიღო? Oh my god. პატარა, უცხოთანამდე დამიწყებოდა, მაგრამ აი როგორების. ეს ხმასთან მიმოწერა, საოცარი ხმა ქონდა. ბერლინის ფათაშორის მისი ყველაზე აი როგორც აი ფსიქოლოგიური ანალიზი როცა ხდებოდა თვითონ აი მერლინ მოროს თქვა მთელი შარმი ყველაფერი მოდიოდა მისი ხმიდან. ეს იყო აი ნახევრად ჩურჩულით ნათქვამი რაღაც ხავერდოვანი სიტყვები იყო, სწორედ ის მთელი ანდამატი, მთელი ის მაგნიტი, რაც ნებისმიერ მამაკაცს და ნებისმიერ ქალსაც კი თქვათ რაღაც სიმპათიით განაწყობს. მე ხა გამიშთა სრული მომდევნო ბლოკში აუცილებლად ვლაპარაკოთ და ვლაპარაკოთ ადამიანის ასე ვთქვათ უტყვი ორგანოები, ისეთები როგორებიც არის და თუნდაც მათ ფსიქოლოგიურ შიფში მოვაქცევთ ხა ხმას. აი ეს შეკითხვა გავარცხოთ, მე ძალიან გთხოვთ. შემდეგი შეკითხვა კი ასეთია. მე 12-ში ხსევართ, ვინ შექმნა მიკი მაუსი? მიკი მაუსი? ხომ ერთო ჩემო. ეს ყველაფერი დისნეის დისნეიმ, ხო? შენ პასუხი არის, ეს იყო დისნეი. გასაგები ხო დონალდიც ესენი. მე 13 შეკითხვაზე ვარ ჩემო, კარგო, აი შენინება რო იყოს, რომელ ლიტერატურულ გმირთან იმეგობრებდი, ცხოვრებდი, მასთან გაატარებდი გარკვეულ პერიოდს. ეს ცხოვრება შეიძლება, მოდი ასე ვთქვათ. გიორგი პირველთან. აჰა. ა მეუღლე გინდა და როგორ? ანუ ხა მეუღლე ნუ დაახლოებით გიორგი პირველი ხა მეფე არ არის ჩემი მეუღლე, მაგრამ აი სხვათა შორის ძალიან ბევრი პარალელი მის ხასიათთან. აი როგორიცაა. კი, კი. აი მაშინ ცოტა ეს ბლიცევართ არ მინდა გავწობილი იყოს და ძალიან გადავაჭერბოთ ხა, მაგრამ აი ყველაზე გამოსაყოფი ყველაზე მეტად თვალშისაცემი და საპატიცემულო შენთვის გიორგი პირველიდან და მე ეს ყველაფერი დაკავშირებული საკუთარ მეუღლესთან. რა შტრიხია? აი რა შტრიხი თუნდაც არის ძალიან ფაქიზი. აჰა. გრძნობი არე და ამ დროს ძალიან კაცრი და მამაკაცური. აჰა. აი, ეს მოგწონს. გასაგებია. მიღებულია თქვენი პასუხი, ფაქიზი პასუხი. ნუ ერთ ადამიანში ტირანიც და ერთ ადამიანში რაღაც აი საოცარი, აი ჰუმანური და რაღაც საოცარი, აი რაღაც ტირანი ლიბერალური. ხო, აი ლიბერალური. არა, ლიბერალურიც არა, აი საოცრად თბილი და ამავე დროს საოცრად კაცრი. აი ეს მიღებულია თქვენი პასუხი და უკვე გადავიდეთ მე 14 შეკითხვაზე. მე 14 შეკითხვა კი ასე გამოიყურება, როდის შეიძლება 11-ს 2 მიუმატოთ და 1 მიიღოთ. როდის შეიძლება 11-ს 2 მიუმატოთ და მივიღოთ 1. სად შეიძლება? პატარა მინიშნება ის მოს ძალიან რო არ გიყვარს. რო არ ცნობ შენ თვითონ. მოგზაურობა არის. არა. არა, არა, ხელსაწყოა. ქერცმეც უმატებთ 2 და აა საათი. ხებულობს? ერთს. ეს რა არის? საათი. გასაგებია. ერთ ვერ გაგცემდი ამაზე სწორ პასუხს, იმიტომ რომ ძალიან ვეცადე, აი ძალიან იშვიათად გახედავ საათს და ისიც მხოლოდ მაშინ, ეხა სამსახური მაქვს უბრალოდ ისეთი, რომ არ შეიძლება რომ საათის გარეშე ვიცხოვრო. მე რომ ასეთი სამსახური არ მქონდე, სადაც თქვათ, აი და სხვა შორს ყავს მეგობარი, რომელიც ყოველთვის მახსენეს, მარიკა, ეს საათია შესასვლელი ხარ, ნუ ეს რაღაც მაღვიძერასავით. აჰა. ნუ მოკლედ აი დრო არის ჩემთვის ის ნუ პარამეტრი, რომელიც ფაქტურად ჩემთვის აი უსასრულობაში, აი არ ვიცი, აი
არ არსებობს დრო ჩემთვის, არც თქვათ მცირე, არც დიდი, თუ ვარ სადაც კარგად ვარ, სადაც სასიამოვნოდ ვარ, საერთოდ ვერ გრძნობ რო დრო მიედინება, თუ კი ძალიან ცუდად ვარ, ვერც მაშინ გრძნობ რო საერთოდ დრო არსებობს და რაღაც ყოველას ურჩევდი რომ ნაკლებად იფიქრონ დროზე და ბიოლოგიურ ასაკზე საერთოდ და ძალიან ნაკლებად ითვალონ წლები და დღეები და საათები. კარგი, ჩვენ მაგ თემაზე ასევე ისეთი ხორცავსე პასუხები მოდის მარიკასაგან, რომ აი აღარც მინდა რომ გავაჩერო, ამდენ მოგვიწევს გაჩერება და ცოტა სტაკატოებზე. ლეგატო მე, ლეგატო. კარგი, ვის ეკუთვნის შედევრი ტილო? მადონა ლიტა, საკმაოდ ცნობილი. რენუარი. სერც რენუარი. Ну, მარიკას შეს მასუხებია რენუარი. არა, რენუარი კი პრინციპში აი მადონა ძირითადად რენუარი აი 60-ის კაპელაში რა აი ну про რენუარი ხატავდა მადონებს. ახლა სიმართლე გითხრა, ჩემთვის აი სახელწოდებებს არ აქვს დიდი მნიშვნელობა. ახლა ცოტა განახო თვითონ ლიტას სახელწოდება, მის ფერიმოს ცხამითა და ჩვილის ალბათ მიხვდები, რომ ეს არის რაფაელი. ხო. ან რენუარი ან რაფაელი. რაფაელის სიხტის კაპელა რაფაელი. სხვათა შორის ახლა დავიბენი რაფაელი. რაფაელი რენუარი. მაინც ვაგენი წორ ჭეშ მარტო. დაგასწარი მაინც პასუხის გაცემა. შენ წარმოიდგინე და მე ამომაცალე სიტყვები პირიდან, რომელსაც არ ვამბობ ხოლმე, მაგრამ რა ვიცი აბა. მე ხო დაგასწარი რომ რაფაელი. არა, მიღებული აბსოლუტურად და ის ვინც ახლა უსმენს მიხვდებოდა ჩვენ შორის ვინ იყო. ძალიან იცით რა არის თეა. არსობენ ადამიანის ტიპები, რომლებიც არიან უფრო აი ყურით. აჰა, აზროვნებენ, უფრო ვიზუალისტები, რომლებიც თვალით აზროვნებენ და არიან რომლებიც უფრო აი კანი შეხებით და უფრო ასეთი ყნოსვით და რაღაც. მე ვარ ვიზუალი საერთოდ და აი როდესაც ხედავ რაღაცას, გაცილებით მარტივია ჩემთვის, თქვათ იმის საგანთან, აი იმის ამოცნობაც, აი თქვათ ნებისმიერ რაღაც, აი თუ არ წავიკითხე რაღაც კითხვა, თქვათ შეიძლება პასუხიც ვერ გავცე. მაქვს ეს. აი აც ვიზუალურად და რა შეიძლება ამ კითხვასთან დაკავშირებით მისაღებ პასუხს რაურას გეუბნებით, ანუ თვითონ აი სურათი როცა უკვე დაიწერო ყრმით ხელში მადონა ესე ეს უკვე ვიზუალურად დავხატე. არა, ეს გასაგები, მე შემდეგ შეკითხვაზე უნდა გადავიდეთ და მე ამის პასუხს ველოდები და რატომ გას მეგონა რომ დაგიცუ ეს შეკითხვა და თორემ არ დამისვამს მაპატი რა არ შეიძლება ცხოვრებაში ჩარჩოს გარეშე. კულტურა. უბრალოდ ადამიანის კულტურა ჩარჩოს გარეშე. კულტურა, ადამიანის კულტურა საერთოდ. კულტურა თვითონ არის შეზღუდვების სისტემა. აი თვითონ არის რაღაც ასე ვთქვათ, გარკვეული შეზღუდვები, რომ აი არ შეიძლება ხო ვთქვათ, რომ რაც არ უნდა თავისუფალი იყოს ადამიანი შინაგანად. არ შეიძლება რომ აი შენი შინაგანი თავისუფალი, მე ვთვლი რომ საერთ თავისუფლება, თავისუფალი ადამიანი ეს ნიშნავს, რომ ადამიანი შინაგანად არის თავისუფალი, თვითონ არის თავისუფალი. მაგრამ შენი თავისუფლება არ უნდა აზარალებდეს სხვას, არ უნდა ლახავდეს მის უფლებებს, თქვათ, იყოს ისიც ისევე შინაგანად თავისუფალი. ანუ მე ხა თუ დავშვათ ესე თავისუფლად რაღაცას გავაკეთებ, რაც შენ დაგაზარალებს, ხო შეგიშლის, რაც შენ შეგზღუდავს რაღაცაში, ეს უკვე არ არის ჩემი თავისუფლება. ანუ ჩარჩოს გარეშე ჩარჩოს ვერ წარმოიდგენ. აი თქვათ, ეს არის მინდა რომ აპატი ეხლა ცოტა ისეთი უღერხულია, მაგრამ აი გადავაფურთო, ხო? მე უნდა მივიხედო იქეთ, ხო? თავისუფლება ესეც რომ რაღაც უკომპლექსობას ეძახის იმას, რომ რაღაცა თქვათ თავისუფლად გადააფურთხებს ქუჩაში. მე იქ არ უნდა დავაზარალო, მე ამაში არ ხედავ თავისუფლებას. ანუ კულტურა ამ მომენტსაცაც ესქმედება, რომ ჩაედინო ვინ ზარალდება როგორც. ჯერთი ზარალდება ის, რომ მე არ მინდა სხვისი თქვათ ეს ნერწყვი ვიხილო, ხო? თქვათ ქუჩაში. მე შეიძლება გვერდით ვიღაც გაივლის იმ წუთში, როცა მე მეფურთხებავ თქვა, ხო? ცოტა ისეთ თემას შევეხეთ ახლა. კარგია, კარგია, თავისუფალი ძალიან აქტუალური არის სხვათა შორის. აი მივდივარ და ვიღაცა აი ჩემს წინ ამოაფურთხებს, ან ვიღაც ზემოდან გადმოაფურთხებს, ან მანქანიდან გადმოაფურთხებს. უბრალოდ იმდენად აი ხშირია ეს, რომ აი თავისუფლება მივეცი, რომ აი ღიათერში ესე მესაუბრა ამ თემაზე, მაგრამ ეს არ არის თავისუფლება, რომ აი მანდამენტ ამაში არ არის, აი არ არა, არ მარტო კულტურა, ბევრ ამაში გამოიხატება, ხო? ეხლა მე ვთქვა, შენ ჩემი თავისუფლებით არ უნდა შეგიშალო ხელი, ვთქვა, ხო? აი იმაში რომ შენ ესთეტიური გარემო თუნდაც ეს ბიუფლებები შენ დაიყვას. ანუ ვიყოთ თავისუფალი უჩარჩოების გარეშე, ჩვენ სამყაროში თვითონ ისე რომ სხვები არ დავაზარალოთ ამ ჩვენი უჩარჩოებით. მოდი შემდეგ შეკითხვაზე გადავიდეთ. მე-18 შტრიხი, ანუ მე-18 კითხვის სახით მოდის. ეხლა შენ ისევ და ისე გრაფიკაში ხატები და ვინ არის ავტორი ფილმისა მონანიება? თენგი საბულაძე. თენგი საბულაძე. მაგრამ მარტივი გეკითხა რამე. რა ვიცი, მარტის რო ვეკითხები, რატომ მეკითხებით და პირიქით რო ვაკეთებ, მაშინ ბრაზებიან. სადნახი ასეთი კითხვებიო. ასე რომ ვასაშვალოებ, შენ საბოლოო ჯამში მაინც საშვალო კოეფიციენტი გამოდის. არ ჯერო მაგაზე. რა გაგზნებს? მე-19 შეკითხვა მოდი ასე მიმართოთ.
რა აღმაგზნებს, რა გაგებით რა აღმაგზნებს? რა აღხნება ბრავალნაირი არ მე ახლა აღზნებული ვარ. Ну, ახლა აღზნებით, აი პოზიტიური აღზნების თვალსაზრისით აღმაგზნებს, აი ჩემთვის პოზიტიური, ხო, რა თქმა უნდა, ორიენტირებულები იყო და აღზნებას, მაგრამ ესე ცუდი აღზნებებიც არსებობს და ძალიან აქტუალური. ბოლო დროს ალბათ ამდენიზნაირი აღზნება ესე. აღზნება მაინც ძირითადად საერთოდ ყველაფერი ორია და მე ისინი განშტოვდება. ხა ძირითადად ვამბობ დადებითი და უარყოფითი, ხო? აი ნებისმიერ რაღაცა შეიძლება ემოცია დადებითი უარყოფითი ვთქვათ, იგივე აღზნება დადებითი რაღაც პოზიტიური აღზნება რაცაც ვთქვი, ანუ ჩემს პოზიტიურ აღზნებას რაღაც აი ისეთი რო ხთები სიცოცხლის უნარიანი რაღაც ჩემს წლა უსასყოდ ვილაპარაკო, ვიცინო, ვიმღერო. რა თქმა უნდა, ადამიანები, რომლებიც ძალიან მიყვართ და რომლებიც ჩემთვის ძვირფასია, აი იმათ გარემოცვაში ყოფნა. აჰა, მაგზნებს კი. გასაგებია, მივიღეთ მე-19 პასუხი და ეხლა მე-20 პასუხი, რომელიც მუსიკალურია, რომელსაც აუცილებლად შემოგთავაზებს ჩვენი ოპერატორი და მე მინდა რომ რაღაც ახალი შევთავაზოთ, თუ იქნება საშუალება ამისი. მარიკას მოისმინოს ეს ყველაფერი და მე პასუხი დაგუბრებ. ვინ ასრულებს ამ სიმღერას? ხანგრძლივი ინტრო და პაუზების შემდეგ ხმას ველოდი თვითონ იმდენი ხო ქნა თავისი საქმე მუსიკა მომღერლოთაც გამოგაცნობია კი მომღერლის ხმას უფრო ველოდი და გაგვაწვალაში გაგვაწვალა ხათამანზე ახტურფა ეს არის ახტურფა ტურფა ესეთი ერთ-ერთი იმპროვიზირებული ვარიანტი კარგი 21-ე შეკითხვის ჯერზე ვდგებით და ეხა შენ უნდა უპასუხო კითხვაც და გააგრძელო უფრო სწორად ინანდება ღმერთო მომეძალა რომ გავუძლო ღმერთო მომეცალა რომ გავუძლო გავუძლო ხო ესე კიდე დასამთავრებელია ანუ ზოგადად დაგაქვს ეს ყველაფერი მაინც კი კიდე ტოვებ კითხვის ნიშნს კი გავუძლო და რა მაქვს გასაძლები ამას ურას უკეთრა ამას ხო ურას უკეთრა მაგრამ კი ჩემთვის შეუნახოთ მარიკას ეს მართლა ყველაფრის ამულაგების მცელობა ნამდვილად არის. მიხოთ აკინსა ძალიან გულწრფელი ვარ საერთოდ, მაგრამ ამას ვინც მოისმენს, არის ადამიანების გარკვეული კატეგორია, როცა მოისმენენ, მიხვდებიან რამაც მხედველობაში. დიახ, გასაგებია. 22 ექსპანსია. ანუ შე როგორ ახსნი ამ სიტყვას შენეულნიშნულობას? უცხო სიტყვა რომ ექსპანსია რაღაც რაღაცის გამოსახვა, რაღაცის გადმოცემა, ექსპანსიური, ანუ გამომხატველი, გამომსახველი რაღაცა ეს. ასეთი ექს თვითონ არის გარეთ. ამას ნიშნავს ხო ექს? ამდენად აი გარეთ გამომტანი რაღაცის, აი თუთ ემოციურად, ფანშენ, ფენშენ, აი შინაგანი რაღაც. აი ლათინური წარმოშობის სიტყვაა და უკვე ექს იმას ნიშნავს, რომ რაღაცა გამოგაქვს. შენი შინაგანი სამყარო თუ შენი შინაგანი გამოგაქვს გარეთ. ცოტა არის მაინც ექსპანსირების ვარიანტი, ხა ჩვენ და თქვენ საუბარში, გამოგაქვს რაღაცა. კი, კი, როგორ არ გამომაქვს. ხათა შორის ძალიან აი თავიდან ცოტა დაძაბული ვიყავ, იმიტომ რომ მაინც პირველი ყოველფერი ისეთი აა დაკავშირებული არის მაინც ემოციებთან, ხო? განცდებთან.
მაგრამ ახლა მოუდუნდი და ამდენად. ხოდი შევხურდეთ, ახლა შევხურდეთ და უნდა მოგაფიქრებინო, უცებ უნდა გათქმევინო, რა მოხდებოდა რომ მამაკაცად დაბადებულიყავი, ანუ არ ახალი ქალი და ხარ მამაკაცი. ვაი მე, არ ვიცი. ერთ სამ ქალს მაინც მოვიტაცებდი. მოგიტაცე. ახლა სამს კი, სამივეს კი არ მოვიტაცებდი. ნუ კანდიდატები რაღაცა ისეთი რა, ძალიან მომწონს არის. ხა ხო ქალი ვარ, ყველანაირი გადახრის და ყველანაირი აბსოლუტურად ჯანმრთელი ქალი ვარ. არის ხოლმე რა წაი სილამაზეს როცა ვუყურებ, ქალია, კაცია, ბავშვია, ბუნება რაც არის, აი ჩემთვის არის სილამაზე. და კიდე კაი მეთქი რა, გადარჩენილი ხარ ხა რამოდენიმე თქვა ძალიან ლამაზი თანამშრომელი მყავს ერთი და ნათქვა სხვადასხვა სესილა თაყაიშვილი შულთაშვილია. და მithkams მისთვის კეკო, აი გადარჩენილი ხარ მეთქი რომ კაცი არ ვარ. Ну, მოკლედ აუცილებლად მოგიტაცებდი მეთქი ნები თუ არ წამომყვებოდ. ხა კაცი რო ვარ. ეს ერთი და სხვა დანარჩენი ორი არიან ესეთი კიდე დანარჩენი ორიც არის რომ გადარჩენილი არის. თელ კაცი რო ყოფილიყავ თელ ცხოვრება აფტიქიაში იქნებოდი, იტაცებდი და იტაცებდი. არა. ეხა მასი არა, კაცი რო ვიყო, სხვა შორის კაცობა, მამაკაცობა ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის. ხალობა ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის, მაგრამ კი ნამდვილად, ნამდვილად გაგიმართლა. ყველაფერს თავისი რაღაც კარგი და ცუდი აქვს ხალობას, კაცობას, მამაკაცობას, მაგრამ მე ასე მგონია, რომ მამაკაცობა თვითონ ფიზიოლოგიურადაც, ფსიქოლოგიურადაც გაცილებით რთულია, თუნდაც აი სოციალურადაც, აი საზოგადოებაში დასამკვიდრებლად, ყველაფერს გაცილებით რთულია მამაკაცობა. სხვა შორის გრიგოლ რობაქიძეს აქვს ძალიან კარგად ჩაკლუსულში ეგ, რომ აი ჯოკონდას ღიმილი აქვს კარგად ხსნილი, აი ეს კოსმიური რაღაც სარდონიკული ღიმილი, რომ ქალი, ანუ ჯოკონდა ეუბნება მამაკაცო რა, რაღაც ისე შეფახოთ, სუსტი ციტირება ვერ გავაკეთო, მაგრამ თითქოს თელ სამამაკაცეს დასცინისო ჯოკონდა, რომ მე კი ქალი ვარ, მზად ვარ, მაგრამ შენ შეძლებ. აი, ახლა რაი გულისხმება, ახლაში მოდეკეთ და იფიქრეთ. ფიზიოლოგიდან დაწყებული, ცალგადაებაში გამგულებით უფრო სუსტია მამაკაცი ფიზიოლოგიურად, თითქოს ფიზიკურად უფრო ძლიერები გვეჩვენება, იმიტომ რომ უფრო გაცილებით ესეთი მოცულობებში დიდები არიან, რაღაც კუნთები რაღაც. აი, მართლმაზე გავკისხოთ მამაკაცები მომდენო ბლოგში. ყველაფერს ვინახა მომდენო ბლოგში, იმდენად მაცდური პასუხები მოდის შენგან, მე მიყვარს ხოლმე რაც ადამიანები ასე გაშლილად კომპეტენტურად ლაპარაკობენ. ხა მამაკაცების თემაში რამდენად კომპეტენტური ხო თქო, ამას ვერ გეტყვი, იმიტომ რომ მე მაგალითად ხა ასაკს მოაქვს და მაგ ჩემი აზრი და არავის არ დავაბრუნებ. ჩემს არა მარტო ასაკს. შეიძლება სხვა სახეს ყველაფერი ანტიკომპლიმენტა შენ მამაკაცებში კომპეტ ეს არ ნიშნავს იმას. არა, სხვათა შორის მე ძალიან მიყვარს აი დაკვირვება, აი ყველაფერს თქვათ თვით დაკვირვებით სწავლობ, მე მასწავლებელი საერთოდ როგორც ასეთი არ მიყვარს. მე თუ არ დავჯექი რაღაცას და მე თუ არ დავაკურდ, მე თუ არ შევისწავლე, მე გითხარი კიდე ჩემ პირად საუბარში, რომ მე ჩემთვის არასოდეს არავის არაფერი უსწავლებია. Ну, ხა მასწავლებლებს შეურაცხყოფას არ ვაყენებ, რომლებიც აი სკოლაში მასწავლინე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე მაინც მერჩივნა ყოველთვის დაუჯდარიყავი და მე თვითონ მესწავლა, მე თვითონ დავკვირვებოდი რაღაც. აი მამაკაცებზე, სხვათა შორის აი მიყვარს ძალიან ისტორიების, თავგადასავლების მოსმენა. აი ვიღაცა რომ ბავშვა, ჩემი მეგობარი თავის მეუღლეზე ყვება, ვიღაცა თავის შეყვარებულზე ყვება, ვიღაცა თავის ბოიფრენდზე ყვება, რაღაცა მე ამას ყველაფერს საერთო ხაზი აქვს, საერთო ესე იგი შესახეშეხები წერტილების ზოგადად უძლიერეს და უნაზეს კაც ამის შესახებ ძალიან მინდა მოგესმინდა განყოფილებაში. 24 შეკითხვა: რა პროფესიის იყო ახალგაზრდობაში მომღერალი ხულვე ეგლესიასი? А, ექიმი, ბე, ფეხბურთელი და ცენტრამაის მძღოლი. ექიმი ნამდვილად აგონია რომ ექიმი არისო. ტრავმაის მძღოლი, მოდი დავუშვათ, რომ პასუხი არ ვიცი, მაგრამ მოდი ტრავმაის მძღოლი იყოს, იმიტომ რომ მინდა რომ საერთოდ ყველა ადამიანს აი სადუშობ. Ну იყოს ახლა, ну არ უშვებ, პირიქით იქიდან მომყავს. ეგლესიაში მომყავს ტრავმაიდან, ну, ну, ამხელა ვარსკვლავობამდე, ხო? მე ძალიან მიყვარს, როცა ადამიანი მიდის პროგრესით და დიდი პროგრესით და ვიღაც თქვა დამლაგებელი, თქვა მე ხდება რაღაც ძალიან პოპულარული და ძალიან ცნობილი სახე დიდი პოლიტიკოსი. თუშეს უმრავლესობა პოპულარული ადამიანების ამგზით მოდის. ბარბარა სტრეიზანდი მოხეტიალე თეატრში იყო თავიდან დამლაგებლად მუშაობდა და რაღაცა პატარა მე-13 ოკოს როლებს აწლევდა და ბოლოს ბარბარა გახდა სტრეიზანდი, ხო? ანუ ძალიან მიყვარს ასეთი, ვინც აი არა აი დედი ლაიზა მინელი ძალიან მიყვარს, მაგრამ მაინც იქ ჯოდი გარდნერის, ჯუდი გარდნერის, იქ მაინც მამამისის ვინსენტ აი მინელის გავლენა იყო, მაინც იმათი შვილი იყო. აი ბარბარა იყო
გოგონა, მართლა სასაცილო მახინჯი გოგონა, რომელმაც ფაქტურად დამლაგებლობიდან სხვა როგორც ანუ მინდა რომ ეგლესიასი ყოფილიყო ტრავმაის მსგავლი. დარო ექიმი. აი, კიდაც სიმართლე რო გითხრა. სინამდვილეში ბატონი ხულიო, იმ ლამაზ ხალიანი მაჩოს მამიკო, იყო არც მეტი არც ნაკლები ფეხბურთელი, მაგრამ მიიღო ტრავმა, საშინელი ტრავმა და რამდენიმე წელს განმავლობაში მიჯაჭვული იყო საწოლს და სინწისგან ამღერდა მარიკა. კაი, სინწისგან ამღერდა და მე მღერის და მღერის. კარგი, ხანდახან ეს უბედურებებით ბედნიერებას უადგებათ ადამიანებს, ესეც იყო ჩადებული. მაინცსთან მაინც ყოფილა კავშირში რა ავადმყოფობასთან, თუ ექიმი არიყო ავადმყოფი ყოფილა და ამიტომ უსწავლეს ის. კარგი, 25 შტრიხი, რომელიც ახლა გაევლება შენს პორტრეტში, მე მაინტერესებს შენ ინება რა იყო, რას შეცვლიდი შენს გარეგნობაში? აი მე ეხლა ვაპარაკობდი, ხო, ეხლა ვაპარაკობდი ბარბარაზე. Ну, ხასი გარეგნობა საერთოდ არ წარმოადგენს ბედნიერების განსაზღვრას. ყველა ადამიანი მოსული ვართ იმისთვის, ყველა ადამიანი ვისწრაფით იმისკენ, რომ ბედნიერები ვიყოთ. თუ კი მე გარეგნობა ხელს არ მიშლის ჩემი ბედნიერებაში, ეს იმას ნიშნავს, რომ მე ძალიანაც კარგი ვარ, ძალიანაც ლამაზი ვარ, ფერც არაფერი არ უნდა შევცვალო. ეს უშლის ბედნიერებაში. მე ვიცი რომ სილამაზეც უშლის ბედნიერებაში. კი, ზოგჯერ სილამაზეც უშლის და იქით უბედურებს ხოვრებას. კი, ზოგჯერ ეგეც არის, მაგრამ აი რაღაცა იცი რა, თავარი არის შე როგორ მიიღებს საკუთარ თავს, ისე მიიღებს მე საზოგადოება. ეხა მქონდა მე ესეთი პერიოდი, როცა რაღაც მქონდა, ვთქვა, აჩემებული, რომ აი რაღაცა ესე ნიკაპი არ მომწონს ჩემი და აი ნიკაპი მაქვს ეს სხვა და შეიძლება ჩემ მაქვს მარმა მითხა, რომ აი ჩემი ქვარი გარეგნულად ესე ვთქვათ საკმაოდ სიმპათიური და არა მარტო მე მეჩვენება, ხა სიყვარულის გამო ძალიან სიმპათიური არის ესე ვთქვათ და სწორედ მაგ სიმპათიურობს გამოვიცნობდი ესე წარსულში, ხო? და მოკლედ მეუბნება რომ აი ვეუბნები ხოლმე რომ აი ეს ნიკაპი მეთქი რა მოუხერხო იქ ვიცი რამოდენიმე ვთქვათ მსახიობი ცნობილი საქართველოსში ხა რასაჭიროა მათი გვარების და სახელების კონფიდენციალური და მქონდა ამოჩემებული რომ უნდა ესე გავიკეთო ამ ჩემმა ქარმა მითხა აი ეს არის შენი შენთვის ნიშანდობლივი რაღაც აი უამრავი ლამაზი ქალი უნახავს მით უმეტეს რუსეთში და აი 17-18 წლის მერე არის რუსეთში და უკრაინაში ხო ხა წარმოიდგინე იმას რა ქალების გარემოცვაში უცხოეთ ან სიმპათიურ ქარ კავკასიელ მამაკაც მაგრამ არ ვიცი არ მგონია დავაფიცე რომ არ მომისმინოს რომ ძალიან დაკომპლექსდებოდი რა ვიქნები რატოსეული და ვიცი მაინც ხეცი რა ახალი ცოლქმარი ვარ და მაინც შინაგან თქო ეპრანჭები და აი ეპრანჭები აღარ ახარ გულწრფელი და ეხლა მე ჩემ მაყურებელთან არა ვარ კიდე არ ვეპრანჭები მე მინდა ვიყო ეს მარიკა თორე ეხლა ისე შემიძლია შევცვლო ჩემი ხმის ტემბრი და მერლინ მოროსავით რაღაც გავახავერდო ნო და ლაპარაკო მაყურე ფასალიან ესეთი ამღან არ იქნების მარიკა როცა ხატა მომატყუებ ხა და მომატყუებ შენ თავი ესეთი ხმით მაგრამ მე არ ვიქნები მარიკა ჩარჩოს ნუ გარეშე და ამიტომ მოდი ახლა ეს ჩემი ქმარი იყოს იქ სადაც არის მანქანაში დამელოდოს. ანუ მე მან შეჭვი მაქვს საფუძვლიან რომ მანქანაში მაინც ჩარწული აქვს რადიო მიმღები და არ ამგონია. მოიკითხე გისმის კარცია. ეს ხებულობ შენგან ამ არაჩვეულებრივ. ხო და აღმოჩნდა რომ ამ ნიკაპის გამო მოუწონვარ. და რატომ და მოვიჭრა ეს ნიკაპი, ხო? ამიტომ ის გამო ხმერთო ჩემო. ან როგორც რა გჭირს მაგის ბასი. ხო, აი საკუთარ გარეგნობას ვინც პატივს არც მე არ მგონია რომ ვიმე ამ ქვეყანაზე მას ოდნავ წარმოედგენდეს ლამაზად. ბევრი შეიძლება ამ თემას დავილაპარაკოთ ახლა და მოდი აი ამ ესეთი თვითმყოფადობის შტურმით წინ მივდივართ, რომ საბოლოო ჯამში დაიმკევიდრე შე თვითმყოფადი სილამაზე არსებობს ხოთო მხოლოდ შეუხებელი ქირურგიული ოპერაციებისგან შორს. მე ასე ვფიქრობ ხმამდე. რომ წელს დაინგრა მარიკა ბერლინის კედელი. მახსოვს? ბერლინის კედელი დაინგრა სადღაც 88-89 წელს. კარგია, მიღებულია პასუხი. ოცნება რომ არა, მართლა მაინტერესებს. 89 წელს. 89 წელს. ეხლა ნუ ხო, კარგი. ჩვენ თარო თბილისის გვინგრევდა, მაშინ ბერლინში კედელი ინგრევდა. ოცნება რომელიც არა უხდა მარიკა ბერძენაძეს, ახლა აინტერესებს თეას და რადიო მსმენელს რა არის. ეს მინოდა ხა კარგად გადავდივართ, იცი რაღაც ისე ერთი თემიდან, ერთი ბლოკიდან, ერთი კითხვიდან ისე გადავდივართ რაღაც ძალიან მოკლედ გადავლივლივებთ, ნუ პლავნად თქო, მაინც არ მინდა ეს ბარბარიზმი ვიხმარო. ესე გადავდივართ პლასტიკური ქირურგი. აი ეს იყო ჩემი ოცნება და სხვათა შორის როცა ვაბარებდი სამედიცინო
ინსტიტუტში აბარებდი მხოლოდ ამხოლოდ იმის გამო კი პრესტიჟული იყო რაღაცა ნუ ეს იყო ჩემი მშობლების და ჩემი დის ძალიან დიდი წნეხი და ძალიან დიდი გავლენა რომ სამედიცინო და ვამბობდი თუ წელს ნუ იმავე წელს როცა ვთქვა აი პირველივე გასვლაზე თუ ვერ პირველსავე გასვლაზე თუ ვერ ჩავაბარებდი და თქვა მე მქონდა რომ მე მეორედ აქ აღარ მოვალ და რაღაც კონდა ერთადერთი რა ჩემო სამხატრო აკადემია მიდოდა ძალიან და საერთოდ მე მკვიდრულა ჯიში მამიდაშვილები მამიდაი მაქვს ესეთი ხატვის და ხანდაკებაში რაღაც მოხანდაკებს მამიდაშვილი და რაღაც ისეთი ის კონდა ყოველთვის რა რომ აი მინდოდა ხო რომ აი მინდოდა რომ ხელოვანი ყოფილიყავი და არა ექიმივით თქვათ რაღაც ისეთი აი ფიქრობ რომ ექიმობა რუტინა აა კი რუტინა არის ძალიან ძნელია სხვა შორის ძალიან საპასუხისმგებლო და ძალიან დაუფასებელია დღეს დღეობით ალბათ მომავალში დაფასდება მაგრამ აქამდე ასე იყო ძალიან საპასუხისმგებლო არის ექიმი ფაქტიურად აი არ ვიცი ცხოვრობს ალბათ 10 წლით ნაკლებს ვიდრე სხვა პროფესიის შემთხვევაში იცხოვრებდა მე ფიზიოლოგიური სიკვდილი მაქვს ხედულობაში თქვა რომ მოკლებოდა სხვა შემთხვევაში 80 წლით მოკდება 70-ის და თქვა ესე ნაკლებით აი უბრალოდ საპასუხისმგებლოც მე რუტინა მე აი ნეგატიური მე ძალიან მჯერა საერთოდ აი კოსმოსის და აი ამ ნეგატიური და აი პოზიტიური აი თქვა მუხტების და ამ ყველაფრის აი თქვათ სხვადასხვა აზრების და ფიქრების გაშვების და კოსმოსიდან უკან დაბრუნების და როდესაც აი გესმის სულ რომ ექიმო ეს მткиვა ის მткиვა იქ ასე ვარ იქ ისე ვარ იქ რაღაცა მეკურანჩხება აქ რაღაცა მიკბინა აქ რაღაცა მიბწკინა თან აი როდესაც ნევროზული საზოგადოება მოდის ძირითადად აი ჩვენი თაობის აი ჩვენ ყველა არც არის გასაკვირი რომ ესე ვართ ხო ქართველები ძირითადად აი ორგანულ დაავადებებს უმეტად დაავადებულები ვართ ნევროზით ხო არც არის სხვანაირად არ ჩილო და სხვანაირად ყოფილი ყველა არის გასაკვირი რომ ესე ვართ და მოდის ვიღაცა გეუბნება რომ ეს ამაკ ეს ამაკ ეს ამაკ ის ამაკ ყოველდღე უსმენ ამას მე ყოველდღე ეხები თქვათ რაღაცა შიშველ ორგანოს სისხლს ქცემ სისხლის სუნი თქვათ შედიხარ დავშვათ ოპერაციაზე არიცი როგორ გამოხვალი იქედან არიცი თქვათ ანესთეზიით გააიღვიძებს თუ არა ანესთეზიის შემდეგ პაციენტი ანუ ძალიან რთული პროფესია არის სარისკო ყოველ წუთში სარისკო ყოველ წუთში და მე ასე ვთვლი მე სასამართლო სამედიცინო ექსპერტიში გითხარი კიდეც ერთ საუბარში რომ მუშაობდი და მე იქ მივხვდი რომ მიუხედავად იმისა რომ წარჩინებით დავამთავრე და სამედიცინო ინსტიტუტის დამთავრება წითელ დიპლომზე 93-94 წლებში არ იყო ადვილი და მარტივი ამაში ყველა ექიმი დამეთანხმება დავამთავრე წითელ დიპლომზე და მაშინვე ვთქვი რომ ეს არ არის ჩემი საქმე მიუხედავად იმისა ძალიან კარგად ვისწავლე ეს იყო პასუხისმგებლობის მომენტი რომ არ მიყვარს უპასუხისმგებლო ადამიანი რომ ადგება გამოცდას და არ ვიცი რაღაცაზე იტყვის ან გაკვეთილზე ბავშვობაში ვერ ვიტანდი ამას ამიტომ ვისწავლე კარგად თორემ მე მორგში მივხვდი რომ მე არაფერთ არ შეგვიდა ექიმი ყოფილიყავი იმიტომ რომ ექიმი უნდა იყოს ძალიან აი უხეში შინაგანად აი რაღაც შინაგანი აღქმა აი ეს ფაქიზი რაღაც თქვათ შენი ფაქიზი სულიერი რაღაც განცდები უნდა ქონდეს ძალიან გაშალაშინებული გესმის სხვანაირად არ შეიძლება უბრალოდ ყველაფერი ასე თქვა სინანგანი სასაცუთე უნდა დატოვოს ამიტომ მინდოდა ყოფილიყო პლასტიკური ქირურგი და აი უბრალოდ გამელამაზები არა გიხდე ცოცნება აქ ვიყავით გაჩერებული და ამ გადავეთ კარგი 22 რო შეკითხვა ამ პასუხის გაცემა განსაკუთრებით თქვენს მეგობარ ქალბატონ როზას გაუხარდება ალბათ მიხვდებით ოპერა ტრავიატას ავტორი ვინა ხوار გახსოვთ ვერდი ეს არის ვერდი. 29 კითხვაზე პასუხიც ჭირდება ძალიან. რამდენი ნაბიჯი დარჩა მარეკას რუყოფილებამდე თუ 10 კალიან სისტემაში მიმოვიხილავთ შენს მიერ ჩადერილს რუყოფილებებს? არ ვიცი, მაგას ქულები და ნამდვილად ხო შტრიხები 10 ბალიანზე ვერა, მაგრამ რუყოფილებამდე დამჩა სიკვდილი. იმიტომ რომ ფინალური იყო. და 20-ე შეკითხვა, მე მაინტერესებს იმ ცაზე, მაღალ ცაზე. სადაც ახლა მომდიოდი დავინახე ძალიან ძალიან ნაზი და ნატიფი ფრჩხილისოდენ ახალი მთვარე რაღაც წარწერა მომიდა გამეკეთები და ამ თვარის მიღმა და ამბობენ რომ ახალ თვარეს შეხედავო პირველ დანახვისთანავე თუ თარიელ და თავისუფალ სივრცეში მოკარტფალო ის პერიოდი დაძველებამდე კარგად იქნება ესეც საცოდავ პატარა მონაკვეთში იყო ბოდიში და გამოკვეხებული საწყალი თვარე ვიფიქრე რომ რაღაც მონაკვეთი არ მექნებოდა მაგრამ იმ წუთში რაღაცა მომაფიქრა რომ მეთქვა თვარესის მოდი შენც უთხარი რამე არის უთხრა? თარეს უთხარი. არ ვიცი. ოხ, თარე მთარე მითხარი რა მეჩემ შეყარებული სადინო ზღამი არა. არა, არა, თარეს. იცი რა. რაღაცა, მაშინ ცაზე დააწერე, რომ ყველამ შეხედოს თამა პლანეტარია.
რა დააცერო? აი აი რა. ცაზე რა. ძის პრეჟალი. ისრი და აი არის თავარსარდა მიხეილ სააკაშვილის ვერტფრენებს. კარგად. აი ყოც ასე დავამთავროთ ესეთი სულისკვეთები თუნდაც ეროვნულიც და პოლიტიკური ნაზავითაც და ამასობაში გადადგადრო კიდე ერთხელ მიმოვიხედოთ უკან და აღმოვაჩინოთ რომ ერთი საათი გავიდა რომის განმავლობაში და მარიკა ბერძნაძის პორტრეტი იხატებოდა ჩაჩოს გარეშე. ჯერ კიდევ გვაქვს თავი სათქმელი, ახლა სარეკლამო ჭრილი გვექნება, შემდეგ ფერების პალიტრით შემოგერცები და მე ვიქნები ალბათ ის პატარა დამხმარე და ასე ვთქვათ დამატებითი უჯრედი, რომლის მეშვეობითაც მარიკა უკვე მის არაჩეულებს და უკვე მსუყე ფერებით გაფორმებულ ტკილოს ფერები შეკასებს. დაგველოთ. სლოტ კლუბების ქსელი ლას-ვეგასი ჯერ არნახულ გათამაშებებს იწყებს. ყოველ პარასკევს 2000 ლარი და გრანდიოზული სუპერპრიზი ავტომობილი Hyundai Sonata. დიახ, არ მოგესმართ, Hyundai Sonata. ლას-ვეგასი, შეიგრძენი თამაშის უპირატესობა. ჩვენთან ყველა გამარჯვებულია. კაფე-ბარი ზედაზელი, უგემრიელესი კერძები, სასიამოვნო გარემო, სასმელების დიდი არჩევანი და რაც მთავარია, ზედაზენის ცოცხალი ლუდი. კაფე-ბარი ზედაზელი, ეს საუკეთესო ადგილია მეგობრებთან შესახვედრად. მისამართი პუშკინის 16, მესამე სკოლის გვერდით. კაფე-ბარი ზედაზელი, გვეწვიეთ, გელით. 1 დეკემბრიდან Elite Electronics-ში საჩუქრად გორენიეს წვრილი საყოფაცხოვრებო ტექნიკა. ძვირადღირებული საჩუქრების რაოდენობა შეზღუდულია. მისამართი ქუთაისი გამსახურდიას 5 ჭავჭავაძის და ნინოშვილის კვეთა. თუ კი გაქვთ პრობლემები ადმინისტრაციულ და სამოქალაქო სამართლის სფეროში, უფასო იურიდიული მომსახურებისთვის შეგიძლიათ მიმართოთ აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტთან არსებულ იურიდიულ კლინიკას. იურიდიულ კლინიკაში მომსახურება უფასოა და მასში შედის სატელეფონო და პირადი იურიდიული კონსულტაციები, სამართლებრივი დოკუმენტების შედგენა, ადმინისტრაციულ ორგანოებთან დავის წარმოება. ჩვენთან იურიდიულ დახმარებას გაგიწევენ პრაქტიკოსი იურისტები და იურისტი სტუდენტები. იურიდიული კლინიკა მუშაობს ყოველ დღე შაბათ-კვირის გარდა. დამატებითი ინფორმაციისთვის შეგიძლიათ მოგმართოთ შემდეგ მისამართზე: ქუთაისი, თამარ მეფის 59, აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ადმინისტრაციული კორპუსი, ტელეფონი 24 99 18. ისარგებლეთ იურიდიული კლინიკის დახმარებით და იცხოვრეთ სამართლებრივ გარემოში. პროგრამა ხორციელდება მართლმსაჯულების დამოუკიდებლობისა და სამართლებრივი გაძლიერების პროექტის ფარგლებში ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით. ქუთაისის სამკერვალო კომპანია იმერში მიმდინარეობს ქალისა და მამაკაცის პალტოების, მანტოებისა და ქურთუკების გაყიდვა, როგორც საბითუმო, ასევე საცალო ფასებით. მისამართი: ქალაქი ქუთაისი, ლადო ასათიანის ქუჩა ნომერი 119, ტელეფონი 22 44 99 22 07 08. საღამოს ეთერის სპონსორია ონლაინ კაზინო და ტოტალიზატორი ლიდერბეთი. პირველად საქართველოს ინტერნეტ სივრცეში გთავაზობთ ყველასათვის მონატრებულ თამაშს სეკას რეალურ თანხაზე. გაიხსენეთ უძველესი თამაშის აზარტი რეალურ მოწინააღმდეგეებთან ერთად. ჩვენს ვებგვერდზე თქვენ ასევე უამრავი აზარტული თამაში გელოდებათ. leaderbet.com აზარტი ყველა გემოვნებისთვის. სლოტ კლუბების ქსელი ლას-ვეგასი ჯერ არნახულ გათამაშებებს იწყებს. ყოველ პარასკევს 2000 ლარი და გრანდიოზული სუპერპრიზი ავტომობილი Hyundai Sonata. დიახ, არ მოგესმართ, Hyundai Sonata. ლას-ვეგასი, შეიგრძენი თამაშის უპირატესობა. ჩვენთან ყველა გამარჯვებულია. 1 დეკემბრიდან. Elite Electronics-ში საჩუქრად პლანშეტი. ძვირადღირებული საჩუქრების რაოდენობა ნობა შეზღუდულია. მისამართი: ქუთაისი, გამსახურდიას 5, ჭავჭავაძის და ნინოშვილის კვეთა. მართლა ძალიან მომწონს. დავდივარ და ყველას უყვები. წარმოიდგინეთ, 28 ლარად ყიდულობთ მობილურს და ქალაქის ტელეფონზე საუბრობთ უფასოდ. Ну, სილკნადის ქსელში. მე ძალიან ბევრს მუშაობ, გადაღება, თეატრი. სახში ძალიან ხშირად მიწევს ხოლმე დარეკვა. ეს შემთთვის დიდი შეღავათია. ასე მგონია, რომ სულ მალე ყველას ეს ერთი გვექნება. ისაუბრეთ უფასოდ და ულიმიტოდ სილკნეტის შიდა ქსელში. დარეკეთ 2-100-100 და მობილურ ტელეფონს სახლში მოგიდათ. საღამოს ეთერის სპონსორია ონლაინ კაზინო და ტოტალიზატორი ლიდერბეთი. პირველად საქართველოს ინტერნეტ სივრცეში გთავაზობთ ყველასათვის საყვარელ თამაშს სამკარტა ბურას რეალურ თანხაზე რეალურ მოწინააღმდეგეებთან. ჩვენს ვებგვერდზე თქვენ ასევე უამრავი აზარტული თამაში გელოდებათ. leaderbet.com აზარტი ყველა გემოვნებისთვის.
ერთადერთი, რაც მათ აერთიანებს, ეს არის სურვილი დაამსხვრიონ ჩარჩოები. ჩარჩოში ყველაფრის ჩასმაც შეიძლება და ამ დროს შეიძლება ყველაფრის ჩარჩოდან გამოყვანა, ეს ადამიანის შინაგან სამყაროზე დამოკიდებული. ცოტას ფილოსოფოსობენ. მამაკაც ჭირდება ქალი მისთვის რომ იყოს უფრო ძლიერი. ქალია საყრდენი, ქალია სტიმული. კიდეც ფანტაზიორობენ. დამეგობრდნენ რუსთაველი და ფრანკლინი. და ერთი ხრჩობოდა, გადაარჩინა და შემდეგ სტატუსი მიცა რუსთაველმა, რადგან გადამარჩინა და ამიტომ გახდა დოლარი. თამამად ოცნებობენ. ჩემთვის ძალს არც დაუყეფია. ჩემი ცნება კონდეს მიუსაფარი ძაღლების თავშესაფარი. ყოველ შაბათს საღამოს 8 საათზე რადიო ძველი ქალაქის ეთერში უსმინეთ თეა ჩეჩელაშვილის საავტორო გადაცემას პორტრეტი ჩარჩოს გარეშე. გადაცემის მხარდამჭერია ქალაქ ქუთაისის მერის კულტურის, სპორტის, განათლების ძეგლთა დაცვისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამსახური. Slot klubebis kseli Las Vegas-i jer arnakhu gatamashebs iqebs. Qovel paraskevs 2000 lari da grandiozuli superprizi avtomobili Hyundai Sonata. Viakh armogesmat Hyundai Sonata Las Vegas-i sheigzeni tamashis upiratesoba. Chventan qvela gamarjvebulia. 1 dekembridan Elite Electronics-shi sachukrat. Boshis tsvili saqopatskhovrebo tehnika. ზვირადღირებული საჩუქრების რაოდენობა შეზღუდულია. მისამართი ქუთაისი, გამსახურდია 5, ჭავჭავაძის და ნინოშვილის კვეთა. საღამოს ეთერის სპონსორია ონლაინ კაზინო და ტოტალიზატორი ლიდერბეთი. პირველად საქართველოს ინტერნეტ სივრცეში თავაზობთ ლაივ პოკერს, სადაც თქვენ რეალურ დროში რეალური დილერების დახმარებით შეძლებთ სახლიდან გაუსვლელად რეალური კაზინოს გარემოში ითამაშოთ ტეხასური პოკერი. ჩვენს ვებგვერდზე თქვენ ასევე უამრავი აზარტული თამაში გელოდებათ. leaderbet.com აზარტი ყველა გემოვნებისთვის. თქვენ ვერ ხედავთ მათ სახეს, მიმიკას, ჟესტიკულაციას, ტანსაცმელს. თქვენ გთავაზობენ მხოლოდ ხმას და სიტყვებს. პორტრეტისთვის ჩარჩოს გარეშე. მარშა საჩვენებს დაუბრუნდეს პირდაპირ ეთერში. სალამი ყველას, ვიც ახლა რადიო მიმღებით FM 107-ზე. ჩემს ავტორო გადაცემას უსმენს პორტრეტი ჩარჩოს გარეშე, სადაც სტუმრობს საქართველოს პარლამენტის პრესამსახურის თანამშრომელი მარიკა ბერძენაძე. ძალიან ისეთი მოკლედ და გითხრათ სიმართლე, არა მსუყეთაა გამოსახული ახლა შენ ჩემს მიერ წოდებული ტიტული შენ დამი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ის დანარჩენი უკვე ნათქვამია ნახევრად და ნახევარი კიდელოდება თავის სარტყელს, რომელიც ამ შემთხვევაში ჩვენ კიდევ დრომ უნდა გვაჩუქოს და დრომ უნდა მოგვიტანოს. მოკლედ, ჩვენ უკვე დადგათ, რომ გადავიდეთ შენი ფერთაგამის აწყობაზე. მანც წინასწარ როგორი შეგრძნება გაქვს, როგორ ფერებს გამოიყენებ? არის ასეთი რაღაცა? კი, აი, ბაცი ვარდისფერი, ჭუჭყიან ვარდისფერს შეეძახიან, ეს ბაცი პასტელის ფერებს უფრო. კარგი. ეს იყოს და შენი წინაგრძნობა, და მე არა მარტო შენ ხვებმა შეაფასონ, როგორი ფერით იყავი წარმოდგენილი საკუთარ სურვილებში, რომელიც ახლა უნდა დაეთოს. მაშა, ეს არაორდინალური კითხვების სამყარო. არაორდინალური კითხვები. მოკლედ, შენი ემოციები, შენი ფანტაზიები, შენი იუმორი, იმპროვიზაცია და ყველაფერი ერთადაღებული ახლა წარმოდგენა, რომელიც ნახევრად უკვე ფლიტში მოახერხე. ნახევარი დარჩენილია. ეს ბოლომდე ამოწუროს, მე ძალიან მინდა რომ ასე იყოს, ბოლომდე იყოს ამოწურული. არა, შენ ძალიან ბევრს ლაპარაკობთ, თან ცოტას ეხები, ცოტას აღიარებ მის უდიდებულესობა დროს. დრო დროზე ჩქარა რომ იქრის, ბევრი არ გვაქვს ფიქრის დრო ამის გამო, თუ რაღაც სხვა კრიტერიუმების გამოყენებას ვცდილობ, როცა დროს უარყოფ და დროს ასე ვთქვათ ფეხებით უვლი. ქოლა. რა ფეხებით არ ვუვლი, უბრალოდ წარსული აწყო და მომავალი ჩემთვის არ არსებობს რაღაც ერთმანეთში არის. თვითონ მე მაქვს ეს ასეთი შეგრძნება, რომ ჩემთვის დრო არ არსებობს. რომ განა დრო არ არსებობს, მაგრამ
სხვათა შორის არის მეცნიერებაში ესეთის, რომ აი დადგება დრო, დადგება ისეთი დრო, რომდესაც დრო როგორც პარამეტრი საერთოდ ნუ შეწყდება და ნუ რაღაც სხვა განზომილებაში გადავალთ, ახლა სამ განზომილებიდან სივრცეს მახასიათებლები არის დრო, ხო? ნუ თავისთავად როცა დრო არ იქნება, ვიქნებით აბსოლუტურად სხვა რაღაც განზომილებაში მოხვდებით. ხალხურად თალკი ეხებულის როგორ რა დავარქვათ, აი ფენომენი თუ არსი თუ განზომილება როგორია შენთვის, აი რა ფორმას მიენიჭებდი, რა ფერის თვალებს ჩაუდგამდი და სულს აჩუქებდი? დროს ვერაფერს ვერ ვაჩუქებდი. აი იმდენად, რამდენადაც, აი თუნდაც დრო, ახლა რანაირად ახსნა შეიძლება ამას, შეbrot ეს ჩემი პირადი შეგრძნება არის და მართლა მოდი ლექს წაგიკითხავ ერთს, კარგი? თუ აი დრო შეიძლება გამოხატო შენი სათქმელი, ზუსტად ამ მომენტს ველოდებით. ზუსტად ეს ხვათა შორის ახლა დრო ექიმიაო და სულს უმკურნალებს, წყლულებს იარებს და ვარამს მოაშუშებს. წარსულს თუ ჩახედავ, როგორც ძველს ჟურნალებს, სიხარულთან ერთად ტკივილს მოაქუჩებს. ხვალის ოცნებები მუდამ ხვალეს უცდის, იმეცტოვებს შორით უსასრულობაში. ვინც დღეს არ მოქმედებს, ხელს მომავალს უწვდის, რჩება არსებობა მხოლოდ ნულოვანში. დღეს თუ მტკივა, ტკივილს სიხარულად ვიქცევ, თვითონ მოუხატავ სახეს უსახურებს. დარჩენილ ცხოვრებას მე ამ წამში ვიწვევ, გასაცემს დღეს გავცემ, ვინც რას იმსახურებს. დროს ის შეაჩერებს, ვინც დროს არ ადაგდებს. ვინც წლებს არ დაითვლის, თვალში არ ჩახედავს. დროს თუ დაველოდე მუდამ გადამაგდებს, მე შენ გეტყვი, შიში აქვს და არ გაპედავს. ღმერთიც მასთან დგება, ვინც მას არ სცილდება. დროს კი მას არ უთვლის, ვინც დროს არ მსახურებს. ვინც სხვას დაამცირებს, თავად დამცირდება, ღმერთი ხედავს სხვებად, ჩვენში ასარკულებს. ლოცვას დავიტოვებ, გადახდად მადლობის. დღეს იკეთის თესლს, დღესვე თუ ვუმრავლებ, რა ვქნა, არამჯერა დროით მკურნალობის. დროს თუ რომ დასჭირდება, იქეთ ვუმკურნალებ. ეს ამხელა ტიტანური პრეტენზია დროსთან დაკავშირებით. გეკრება რა ჩემი პანაცეა? დროის გარეშე დროით მკურნალობის, მოდი ასე დავარქვათ. არ ვიცი, აი სხვათა შორის რა არის ეს, აი დრო, აი აწმყო როგორც ასეთი არ არსებობს, ვიცით ხო? ეს აწყო არ არსებობს უკვე, აი თითოეული რაღაც წამის მე მილიონეტი რაღაც, ну არ ვიცი, აი უკვე წარსულია. ან მომავალი, ან წარსული, ხო? აი ეს წუთი აწყო არ არსებობს, ან წარსულია, ან მომავალი არის. Ну, უბრალოდ წარსულზე, აი თუ გახსოვთ ბიბლიიდან, წარსულისკენ მოხედვა, თქვა, აი წარსულის გატირება, რაღაც წარსულის ტკივილებზე ფიქრი, ეს ყველაფერი ძალიან აშეშებს, აჩერებს ადამიანს და რაღაც აი წინსვლის საშუალებას არაძლევს. როცა ისიგი ლოტი და მისი ცოლი გამოდიოდნენ ბაბილონიდან, ღმერთმა უთხრა, რომ აი უკან არ მოიხედოთო. Ну, ეხა სიმბოლურია ეს, ხო? ბიბლიაში ყველაფერი არის მაინც ასე, თუ ისე სიმბოლურად. უკან არ მოიხედოთ, ისე გაიქეცით, რომ უკან არ მოიხედოთო და ნუ გამოიქცა ლოტი მორფის, მაგრამ აი ქალს მაინც რაღაც ცნობის მოყარება მსძლია, რაღაც აი ვერ მოისვენა, ვერ მოითმინა და მაინც მოიხედა, უკან მოიხედა და გაქვავდა. ლოტის ცოლი, ხო? ანუ უკან მიხედვა საერთოდ, უკან რა არის? ან მანძილი, ან მაინც ასე თუ ისე მაინც დრო, ხო? დრო არის უკან მიხედვა. ანუ დრო შენთვის ასწრდება მაინც წარსულში, წარსულს უკან, ხო, რა თქმა უნდა, ხო? ვითარებასთან. რა თქმა უნდა და ანუ შეშთებიან ადამიანები, იყინებიან იქ. და ასევე მომავალი, აი რასაც თქვა მომავლისთვის გეგმავ, აი მომავალში რო იხედებ, რო აი მომავალში ასე იქნება, ისე იქნება. მე მომავალში ვთქვათ გავხდები ეს. მომავალში მე ვიყიდი ვთქვათ რაღაც ბენტლს. მე მომავალში, აი მომავალში ვერჩება ეს ყველაფერი, იცი? და ფაქტურად ოცნებაში ვერჩება, აი სათქოთ მომავალში და ის არასოდეს არ არის ვთქვათ რაღაც რეალიზებული. მე მაგალითად აი აწმყოთი ვცხოვრობ,
ყოველ შემთხვევაში მინდა ბოლომდე აწმყოთ ვიცხოვრო, აი ამ წამით, ამ წუთით, რომ მე ვარ შენთან დღეს, აი ამ რადიო მსმენელთან, აი ამ წუთში, აი ამას განვიცდი, ამას გრძნობ, ეს მსიამოვნებს, ეს მткиვა, ეს ყველა ყველა იქნება 15 წუთის შემდეგ ვის მივანდოთ? ხო, ხო, 15 წუთის შემდეგ უკვე არაფერს გეგმავ, იმიტომ რომ გეუბნები, აი რასაც მომავლისთვის გეგმავ, ის მომავალში ვერჩება. ამას თვითონ რაღაც ეს ჩემი შინაგანი გულის თქმა, რომ ეხლა მოდი რანაბიჯი გადავდგე, ხარა გავაკეთო, მე მიყვები უბრალოდ აი ამას, საკუთარ ინტუიციას, საკუთარ სურვილს, საკუთარ გულის თქმას და ჩემი მეგობრების, ჩემი ახლობლების, ჩემთვის ძვირფასი ადამიანების და სურვილებსაც. ძვირფასი რადიო მსმენელებო, მარიკამ კერძო საუბარში მითხრა, რომ მე ესეთი ჯინი მყავს, რასაც ვეტყვი რა პატარა SMS-ებსაც გულით უგზავნი და შემდეგ ჩვენს ფარულ საუბრებს არავის ვასმენინებო, ჩაუთქვამო. აი ყველაფერს მისრულებს. აქვს ამ ადამიანს ასე პირად არა მარტო პირად ცხოვრებაში მსგავსი გამოცდილება და ეხა მე მინდა რომ ამ ყველაფერს ცოტა ოდნავ მაინც აი დაშვებულობამდე მიცეთ საშუალება იყოს ხსნილი, ანუ ფარდა ავხადოს. რას აკეთებ და ურჩიეს ხვევსაც? არ ვიცი, მოსე ძალიან გინდა რამე რომ ახდეს შენს ცხოვრებაში. რა ხდება ამაში? აი, უბრალოდ ისეთი მომენტი არის, რომ რასაც გულით ისურვებ, აი თუ დაუკვირდებით ყველა ნებისმიერ ადამიანს, თქვენს ძვირფასო რადიოსმენელებო, თუ დაუკვირდებით, რაც თქვენს ცხოვრებაში ხდება, კარგი, ცუდი, აი ყველაფერი შეიძლება არ გინდათ გაუტყდეთ თავს, რომ რაღაცა ცუდი მოხდა, მაგრამ თქვენ ამისი ან გეშინოდათ, ან ძალიან არ გინდოდათ, ან რაღაც ფიქრობდით ამაზე ხანგრძლივი დროის განმავლობაში და იმიტომ მოხდა თქვენს ცხოვრებაში რაღაც ცუდია თუ კარგია თუ რაც არის, აი ნებისმიერი რა. უბრალოდ ვცდილობ რომ ამ ჩემს პატარა ჯინს, ის ჯინის ჯადოსნური ლამპარი რომ აქვს კარგად გაპრიალებული, უბრალოდ ძალიან კარგი, კარგად ვაპრიალებ, ვთხოვ როგორ რო აი მთელი გულით, მთელი სულით ვთხოვ რაღაც თქვა ოცნება. აი გამოვიწერო როგორც ამაზონიდან მეთქი, ხო აი ბავშვი შვილი როგორიც მინდოდა, აი ზუსტად რა რა სურვილიც მქონდა, ზუსტად აი ესეთი ყოფილიყო ფერებში, ნიჭიერებით, ყველანაირად, აი ზუსტად ესეთი შვილი მყავს. ქმარი როგორიც მინდოდა, ზუსტად გამოვიწერე ისიც, ისეთივე მყავს ზუსტად. Ну, да, თუ წარსულში თქვათ რაღაცა მეტკინა, ან თუნდაც პირადულში და თქვათ აი როგორც ეს ქონდა გამოწერილი? თუ მაგდროს არ ფიქრობდი. ის გამოწერილი მქონდა, ოღონდ ის არ მიოც, არ მithოვია ის, მაგრამ თურმე მithოვია და მithოვია იცით რით. რა ძალიან რო არ მინდოდა რაღაცა, მე მას არავუთხარი რაღაცას და გავუშვი კოსმოსში, არ მინდა ასეთი და ის უბრალოდ ის მივიღე. ანუ მაინც ასე თუ ისე ჩვენი არა, ჩვენი კი, რასაც ძალიან განვიცით, რასაც აი წარმოვიდგენთ, რაც ყველაზე მეტად გვაშინებს, თუ რაც მეტად წყურია, აი თანაბრად მუშაობს ეს რა, აი როგორც პოზიტიური ასე ვარყოფთი. აი უბრალოდ ის მოდის სამყაროდან და ეხლა მე მიმართე ეს ჩემი ყოველფერი, აი რაღაც მინდაზე. აი მინდოდა ყოველდა ასეთი შვილი, მინდოდა ასეთი ქმარი, მინდოდა რამანქანაც მინდოდა ყოველდა ის მანქანა მყავს, იმიტომ რომ ისიც გამოვიწერე და ზუსტად ისეთი ფერებში, სამოში, სხვათა შორის მინდა აი ყოველას ვურჩიო თუ ვუთხრა, ხა შეიძლება აქეთ მირჩიო მე ბევრი რამ ადამიანებმა და ჩემზე ჭკვიან და გამოცვლილი ადამიანები არსებობს ამ ქვეყნად, მაგრამ აი ერთმა ჩემმა მეგობარმა სხვათა შორის თეანი ორაძე არის ასეთ მუშაობს ჩემს სამსახურში, მითხრა ერთხელ ძალიან დიდი დეპრესია მქონდა იმ პერიოდში და მითხრა რომ გაუღიმე სამყაროს მარიკა და გაგიღიმებსო და არ ვიცი შეიძლება ძალიან აი საჭირო დრო, საჭირო სიტუაციაში მითხრა ეს სიტყვები, აი იქედან მოყოლებული უკვე დავიწყე აი გაღიმება და აი ვატყობ რომ რაც მეტად ვუღიმი სამყაროს, მით მეტად მასაჩუქრებს და მიღიმის. ეს მე საერთოდ არ ღიმილება მაშინ რაბერკეტს ხო? აი მაშინაც, მაშინაც უნდა, აი მაშინაც იცი რა არის, სიკვდილის გარდა ყველაფერი გამოსწორებადია. აი ეს უნდა იყოს რაღაც ფიქსირებული, რომ რაც არ უნდა მძიმე სიტუაციაში იყო. აი ამაზე უფრო მძიმე მდგომარეობაში ყოფილი, მაგრამ გაულია და მე ისე თქვა კარგ მდგომარეობაში აღმოჩნდი. აი სიკვდილის გარდა ყველა პრობლემა დაძლევადია. ამიტომ როცა ძალიან ცუდ ხასიათზეა, როცა რაღაც ძალიან ცუდი რაღაცა მჭირს, ან თქვა რაღაც პრობლემა მექნება, აი წარმოვიდგენ ჩემზე უბედურ ადამიანებს, რომ მე იმაზე ბედნიერი ვარ. ბედნიერება საერთოდ როგორც ასეთი არ არის, აი ბედნიერია ის, ვინც უბედური არ არის, თეა.
მაგრამ ამას მაშინ გებულობთ, როცა უბედურები ხართ. წარმოიდგენ, როცა შენზე ბედნიერებზე მიდგება ჯერი. არა, მაშინ რა პოზიციაზე აღმოჩნდა? როცა შენზე ბედნიერი, ვიღაცა შენზე ბედნიერი, ვიღაცა შენზე უზრუნველყოფილი და ვიღაცა შენზე წარმატებული ამ ქვეყნად. აი მაშინ აი ჩემზე უკეთად გაუღიმე სამყაროს და სამყარომა ჩემზე ამ ჩემზე ხვალრელად გაუღიმა მათ. უბრალოდ მეც უნდა ვისწავლო გაღიმება სამყაროს. ანუ ურული გაღიმება. ხო რა თქმა უნდა, საპატიჩემო გიმილებით ვაგებ. გივით, ბუმერანგივით, რასაც გაუშვებ სამყაროში ფუნდება უკან. რატო არა, ასე მოწყენილინე ხათაშორის მკითხაობა. ე ჯადო, მოდი ამ საკრალურ რაღაცებს შევეხოთ, ხო? აი თქვა რაღაცე ჯადოები, თქოს არსებობს რაღაც შავი მაგია, თეთრი მაგია რაღაც. აი ხო არის ხა ფაქტია, რომ საკმაოდ ისეთი სერიოზული ხალხი გამიგია, რომ მკითხავებში დადის და რაღაც ჯადოებს და რაღაცებს აკეთებენ. Ну, მოდი ამაზე შევთანხმდეთ, თუ არსებობს კეთილი ძალა, არსებობს ბოროტიც, თვითაც ღმერთი წამს, იმას ეშმაკიც წამს და თავისთავად თუ კი ლოცვა არსებობს, იქ ჯადოც არსებობს და იქ რაღაც შეოცვებიც არსებობს, ხო? აა, ну, მე მაგალითად ჯერადამ წამს, რომ, არ ვიცი, როგორც ლოცვა, ასევე ჯადო, ასევე ნებისმიერი მკითხაობა, ნებისმიერი რაღაც, აი, ვინც როგორც იწამებს. აი, გული თუ ლოცულობ, რასაც თხოვ უფალს, აუცილებლად გისრულებს. ოესია. იმიტომ რომ რაც ჩვენთვის აქტუალურია, იმასე ძალიან ხშირად ფიქრობ, ძალიან ხშირად ლოცულობ ამაზე და თავისთავად კოსმოსში მიდის ერთი და იგივე სიხშირის, ერთი და იგივე აზრები, ერთი და იგივე შეგრძნებები, ხო? აი ჯადოს მომენტი ვთქვათ, როგორ შეიძლება ახსნათ. ის ჯადოქრები, ის მაგები, ისევ ჩვენი გრძნობების და ჩვენი შეგრძნების ხარჯზე მანიპულირებენ. ხო, არა, მდიდრდებიან. ეხა როგორ? აი თქვა გააკეთა ვიღაცამ რაღაცა ჯადო, ხო? რაღაცის რო იყო ძალიან თქვა წარმატებული, თქვა ხილები, დაბურდული ძმები, ჯაფები. ნუ ამაზე და ჩვენ ატარე ჩანთით რაღაცა თქვა, ან ატარეს, ხო? აი ხო, ბარაქის რაღაცა ესე. შენ აი ამას ჩანთას რომ ხსნი თქვა, ხო? და ხედავ ამას. აი ამ რაღაცას, ხო? ანუ იმაზე ფიქრობ, იმ შენ სურვილზე ფიქრობ, იმ შენ ოცნებაზე ფიქრობ, რაც იქ გიდევს, ხო? აი ანუ წავიდა უკვე კოსმოსში ის, ვთქვათ, ის აზრი შენ ის განცდა, რომ აი ეს რომ მოხდება, ეს ოცნება რომ ამისრულდება, რა კარგი იქნება რაღაც ეს მთელი აი წარმოსახვები, წარმოდგენები, წავიდა კოსმოსში. ეს ძალიან და სანამ არასრულდება მანამდე ატარებ, ნუ რაღაცები ამდაგვარი, ხო? აი უბრალოდ მიდის კოსმოსში ის და მართლა თითქოს მოქმედებს ის ჯადო, მე სინამდვილეში ის ჯადო კი არ მოქმედებს, ის რაღაცა გადაბურდული და ის რაღაც მაიმუნობა მოქმედებს, ჩვენი ფიქრები, ჩვენი ხშირი შეხება იმასთან, ჩვენი ხშირი შეხსენება იმ რაღაც ჩვენი სურვილის და ოცნების, რაც გვინდა რომ ისე ასრულდეს. აი თუნდაც მკითხავი, საერთოდ მკითხავი, მკითხავთა რო დადიან, იმათ უხდებათ მომავალი, ვისაც იმკითხავის ჯერა, ვისაც არ ჯერა, იმას არასოდეს არაფერი უხდება. მკითხავი რომ ეს კოსმოსურ კარმული რაღაცები ერთ მანთან კავშირშია, ასე მჭიდროდ რა, რა თქმა უნდა, ეს კოსმოსურ სიტყვა მე გიხადდება. მისლისას დაიოდ ვეში. ჩვენ თვითონ ვქმნით ჩვენს მომავალს, ჩვენი ფიქრებით და ჩვენი აზრებით. აი, ეს მორალი, ახლა პატარა ასეთი დავალებები უმოთ და შემდეგ შეკითხვაზე გადავიდეთ, უკვე სუპერ ამომწურავი პასუხები და არგუმენტები დადო. ესე იგი, რასაც ჩაუთქვამთ, რასაც ვიწამებთ, რასაც გავაგზავნით კოსმოსში, რასაც ხელებ აპყრობილი თუ ყელმოღერებული და ღიმილიანი სახით ბევრჯერ ვიფიქრებთ, სიკეთეზე აღარ. რა თქმა უნდა, ხო, სიკეთები გადაგო. გვიბრუნდება, ესე იგი, ბუმერანგული სისტემით. კარგი, მარიკა, მოდი ახლა შემდეგ კითხვაზე გადავიდეთ. მე უნდა დაგასრულებინო ახლა ალექსანდრა დიუმას სიტყვები. ადამიანებმა შეამკეს სიყვარული სიმორცხვით, პოეზიით, თავგანწირვით, მაგრამ მათვე შეიტანეს მასში ისეთი რამ, რაც ცხოველებსაც არ შეუძლია. შენის აზრით, რა თემაზე იყო საუბარი? რა შეტანილ თვისებებზე და შემდეგ ცხოველებისათვის კი დასაწყის მომენტზე გააჩერა ბატონმა ალექსანდრემ ამ დროს თავის ფიქრის შემდეგ? ალბათ ეჭვი. ერთ დაასახელებდი? ნამდვილად არ ვიცი, ხა ძალიან. არა, მე არ გეუბნები, მაგრამ ეს კამენი აზრი მაინტერესებს. თუ დაემთხოვე ბოლოს გავარჩიო. ეჭვი, ერთი, რამდენიმე ვერსია მაქვს. ერთი. ეჭვი, ცხოველს არ შეუძლია ეჭვიანობა და ეჭვი ყველაფერს ამსხროს და ანგრევს მერე საერთოდ. ეჭვი არის ყველა დიდი უსიამოვნების და ყველა დიდი ბოროტების სათავე, მაინც ეჭვიანობა. ეჭვი და შურისძიება. ვთქვათ
აი არ ვიცი ეჭვიდა შურისძიება რომელიც შეამკეს ჭყალებში ადამიანებმა სიყვარული მაშინ მოდი უცებრო დავამთავროთ შენი აზრი მიღებულია და ნახოთ ნამდვილი შემთხვევა თუ რა თქვენი აზრებით მაგრამ ალექსანდრე დიუმას სიტყვებიდან გამომდინარე ადამიანებმა შეამკეს სიყვარული სიმორცხვით პოეზიით თავგანწირვით მაგრამ მათვე შეიტანეს მასში ისეთი რამ რაც ცხოველებსაც არ შეუძლიათ მეტის მეტობა ღალატი გარყვნილება და მლიქნელობა ეს იყო ალექსანდრეს თქმით შეტანილი წვლილი სიყვარულის გამაგრებაში არ მაინც არ ვეთანხმები ალექსანდრე დიუმას მაგაში იმიტომ რომ აი არსებობს თუნდაც ის ცხოველები არის ახლა რომ მიუდგეთ უფრო ბიოლოგიურ სამედიცინო თვალსაზრისით აი ცხოველმა ის ღალატი როგორ ცხოველმა ის ღალატი როგორ არის ის ღალატი არის ისეთი ცხოველი რომელიც შეიძლება გაზარდო აი პაცებლები თქვა არის გველი რომელსაც აი ურთიერთობაში ვაპარაკო ორი გველი ერთმანეთს უტრო რატომ არ უტროს იქ თუ თქვა მდედრისთვის ბრძოლა მიდის ბრძოლა არსებობისთვის როცა მიდის უმტრობს კი არა შეჭამენ ერთმანეთს და დაკლავენ რა თქმა უნდა აი წობა გედი და მგელი აქ ნაგულისხმები დიუმას ხო რაღაც რაღაც ისეთი გარყვნილება თავად ცხოველების ქმედება ჩვენთვის გარყვნილება რომ შეიძლება ინტიმურ აქტში ისინი ქუჩაში ჩევიცროთ ჩვენ თვალთახელებით შეიძლება საკმაოდ წავიკითხე მაგრამ არ დამრჩა იმიტომ რომ არ დავეთანხმები უმას და რაცაც არ ვეთანხმები შინაგანად ის არ მრჩება კარგი არ იყოს სავალდებულო ყველა ციტირება რაც ოდეს მე კლასიკოსებს უთქვამს ჩვენს გონებაში ჩაი კილო რასაკვირველია მე მაინტერესებს ერთი გამონათქვამის შენეული ინტერპრეტაცია როგორც კოკო შანელი ამბობდა 20 წლამდე თქვენ გაქვთ სახე რომელიც მოგცათ ხმართმა 30 წლის შემდეგ რომელსაც თვითონ შექმნით 50 წლის შემდეგ კი რომელიც დაიმსახურეთ. აი ამის შესახებ აი წლებთა გადანაწილება ეტაპები ქალის ცხოვრებაში. ეხლა შენ რამდენიმე ეტაპი განვლეთქო რა მაგრამ ხო პრინციპი რამდენიმე განვლე ხო აი ხაგაცა ესეც ეს მოვიდებულ მომენტში აღმოვაჩინე საკუთარი თავი. რა უნდა გაკეთოს ქალმა იმისათვის რომ ბოლოს დაიმსახუროს? აი რა უნდა დაიმსახუროს? თუნდაც 50 წლის ასაკში. თუნდაც ჩვენს ასაკში. ჩვენ პრინციპში ხა შენ კიდე პატარა ხარ ჩემზე, მაგრამ მე უკვე ფაქტურად აი ორმო გაჩნდა ჩემს ასაკში. მე დროს არ ვაქცე ყურადღებას, მაგრამ ხო, მაგრამ ორმო, ანუ 40 როცა იწება უკვე ჩნდება ასაკალის ასაკში, ქალის კაცის ასაკში ორმო, ხო? ვარდნა დაღმასვლა დაღმასვლა არ არის მაგრამ რაღაც 40 ჩნდება და მე თანთან ეს 40 ღრმავდება ოზონის მაგრამ მე მაინც ასე ფიქრობ და ასე მიმაჩნია რომ აი თუ ამას აი კოკო შანელიც ეტყობა განიცდიდა ამას თეა ამას მე არ ამინახავს ადამიანს რომელიც მე არ ამაქვს მაგალითად მაგისი განცდა ზეგი ნახე აი ნამდვილად არ ამაქვს ამას ამ მთელი გულწრფელობით რომ ხანდახან პირიქით რაღაც ისე მიყვარს რომ დავპერტი რაღაც ისე კეკლუცურად თქმა მაგრამ შინაგანად ამას არასოდეს არ აღვიქვა რომ დავპერტი და გული არ ბერდებაო ამბობე მაგრამ არც ბიოლოგიურად არც არანაირად არ ვფიქრობ რომ დავპერდი პირიქით იცი რა მე ვამჩნევ რომ ეხა მე შენ ბავშვობაშიც მისმომდი ჩვენ ერთ სკოლაში სწავლობდით ხო ხო ეხა როდის უკეთესად და გამოვიყურებოდი მაშინ თუ დღეს გუცველა თუ გაინტერესებს ჩემი პასუხი მიიღე გუცველივე ზემა მე ვფიქრობ რომ მე თვითონ ცოტა ოდნავ შორდან შემოვლო არსებობენ ადამიანების კატეგორია ქალები და მამაკაცები ამ შემთხვევაში მე მარტო ქალებს უკრძალავ იმ რომ მე ჩემი საფიქრელი მაქვს რომლებიც რაც დრო გადის ღვინო სპეციფიკით ხასიათებიან უფრო ხანგრძლივი არსებობის ფონზე უფრო მომხიბლელი და უფრო დამათრობელი და უფრო ბანგი ცავსენი არიან რაც გამონდა თუნდაც სექსუალური თვალსაზრისით და თუნდაც ისე თავის მთელი არსიდან დაგროვილი ეს გამოცდილება რაც მიიღო და თუნდაც მისმა ნაოჭმა გაიზიარა თუნდაც მისმა ჭაღარამ გაიზიარა თუნდაც მისმა სახის გრიმასმა რაღაცნაირად წრების მერე გამოატარა მე ვფიქრობ რომ ასეთ კატეგორიას შენ ამბლად მიეკუთვნე იმიტომ რომ დრო პირიქით შენზე მოქმედებს დადებითად და დრო აი შე როგორაც ხო ამუშავებ იმიტომ რომ აი ჩემი გემონებიდან გამომდინარე ეხლა გაცილებს აი სახეცვლილი ხარ სასიკეთოთ მე ასე ვთვლი ანუ ეს უკვე შენ დამსახურებაა შენ მიიღე ამ ასაკში ხო და მეც ასე ვფიქრო მიიღე შენ ის ასაკში რაც უნდა კარგ კონიაქს და კარგ ვინოს რა ხო რომელი ჯობს ეხლა ძალიან ლამაზი ქალი რო ნელ-ნელა თანდათან კარგავს და ვაიმე რა ლამაზი იყო თუ აი რო პროგრესირებ და უკეთესი რო ხდები ხო
ცოტა ეგ არის ჩემო კარგო არ მინდა სულ ხამ ჩავიციკო ჩვენ ამ დროის საკითხზე მაგრამ ცოტა ეგ არის დრო რომ აი კი არ განვიცდი რომ მე ვთქვა რაღაც აი მომავალს არ განვიცდი იმას რომ აი ხვალინდელი დღე აი ეს დაბერება საერთოდ რა სიტყვარი დაბერება არ არის არ ვიზუალური განწყობა მარტო გენეტიკის ამბავია თუ თვითონ ხელშეწყობის შინაგანი აბსოლუტურად შინაგანი პლუს ეგ რომ არ განიცდი და საერთოდ აი თი არის არაჩვეულებრივი რეცეპტი იმისი რომ ფათ ახლა შენ იცი ჩემი ასაკი მაგრამ მეუბნებია რომ აი ხარ ბავშვი ნუ შეიძლება ხასიათი შეიძლება რაღაც არ ვიცი აი მეუბნებია რომ შენ არ ბერდები ახლა იმიტომ კი არა აი უბრალოდ არ განვიცდი დროს ერთი არ განვიცდი არ გძნობ შინაგანად რომ მე ვარ დიდი როდის მე წამოგივიდა ეს უგზნობელობა დროის თავიდანვე აი 20 წლიდან აჰა აი 20 წლიდან აი საერთოდ არც თავიდანვე ვერ გძნობდი მაგრამ აი მანამდე მაინც რაღაც ისეთი მქონდა იცი დამოუკიდებლად ცხოვრობდი სტუდენტობაში რაღაც 16 წლიდან და აი დილით მე თვითონ და გამეღვიძებინა ჩემი თავი საღამოს როზე უნდა მისულიყავი სახლში კომენდანტის საათი იწყებოდა ეს ამ დრო ძალიან აქტუალური იყო იმ პერიოდში ჩემთვის მაგრამ ну უკვე როცა გამოვედი აქედან ხო უკვე აი მაქსიმალურად ასე ვთქვა თუ იგნორში გავუშვი და კი არც მткиვა არც მიხარია ანუ იგნორირებული მაგ ვთქვა რომ რაღაცა დრო გადის მე რა დრო გადის რაღაცა პირიქით ანუ პირიქით სასიკეთოსოლოდები კარგსოლოდები კარგის მოლოდინი მაგრამ კიდე მეორე რომ აი ქალის უბერეველობის საიდუმლო ეგ არის რომ აბა გიცხარი სიხარული აგან ამას თუ არ გაგშინაგანად ამას ვერ ითამაშებ, ვერ გაკეთებ, ვერ ისწავლი. აი სხვისი სიხარული რო გულწრფელად გიხარი, აი რო გრძნობ, რო აი დღეს ვიღაცას რაღაცა აჩუქე, დღეს ვიღაცას რაღაცა გაუკეთე, დაეხმარე, თუნდაც არ იცნობ 1000 წელი წინ არ დაგხვდება ის იკეთე. ან კარგი კაბიჩ მოვიდა და შენ კომპლიმენტი თქვა და გულწრფელი იყავ, როცა მოგწონს, შენ არ აგაქ შეიძლება ესეთი ვირალდება. აი სიხარული არა, სხვისი სიხარული გიხარია, რო ვიღაცას გაუხარდა რაღაც. ხო არის რო მომატება რო გიხარი. აი როცა არ გშურს ვინმე ეს არაფერი. როცა რაღაც აი არის ბოღმები, როცა გამყოლი გული არ აკავს, შეიძლება გუშინ თქვა რაღაც აი ძალიან გაწყენდეს, მაგრამ დღეს შენ მას პირიქით დაეხმარო და პირიქით რაღაც პირიქით კარგი გაუკეთოს და აუცილებლად ბოღმა შიგნი დანჭამს ადამიანს, შური შიგნი დანჭამს ადამიანს. ერთი აი შური რატო უნდა შემჯუშურდეს ჩემზე წარმატებული ადამიანის? იმ ადამიანს ჰქონდა ის თქვა რაღაც პროგრამა მინიმუმი და მაქსიმუმი რო ყოფილიყო წარმატებული, ხო რაღაცა საქმეში და იღწვის იმისთვის შრომობს, რაღაცას დებს ენერგიას, ძალას და არის წარმატებული. თქვა შენ არ გააკეთე ეს, ხო? ნუ ან შენ სხვა მიმართულებით წახვალ. ხა მე გითხარი კიდეც, მე არჩევანი გავაკეთე, მე არასდროს არ დომებია რომ ძალიან წარმატებული ყოფილიყავი ერთი მიმართულებით. თქვა წარმატებული ექიმი. არ იყო ეს ჩემში. მე მინდოდა ყოფილ ქონოდა პატარა პატარა წარმატებები, ოღონდ ყველა მიმართულებით და ყველაფერში გავამეცა და ჩემი თავი და ჩენი ბიოგრაფიაშიც დახატე პატარა ჩანახატი გააკეთე რომ აი ერთი ცხოვრება ძალიან ცოტა იყო თქვათ იმისთვის რომ აი ყველაფერი გამომეცა და ყველა ადამიანის ცხოვრებით მეცხოვრა. აი მზესუმზირის გამყიდველთან ჩამომჯდარ ვარ, ხშირად თბილისი ქუთაისის მატარებლ დავდივარ ხოლმე ამ ჩემი თქვათ თბილისში როცა იყო ეს პარლამენტი ამ სამსახურის აი სხვა ქალაქში ყოფნის გამო და ჩამომჯდა რომ ზესუმზირის გამყიდველთან და იმ ზესუმზირის გამყიდველს მართლა ვერ გავყიდდი ხომ ზესუმზირას მაგრამ იმის ცხოვრებითაც აი იმის თვალებით შემიხედავ სამყაროსთვის მიხვდი არის ამაშიც რაღაცა ისეთი ცისასია მიღებულია თქვენი პასუხი და ეხა ადამიანებას ცეულ თემატიკაზეც გადავიდეთ და მე მინდა ხა ძალთა გადანაწილება მოხდეს მათი შინაგანი შინაგანზობა გაპარაგეთ რომ ეხა მამაკაცებს კუნთებით და ტორსით არ შევეგებებით არ შევედარებით მაგრამ მე მინდა გადანაწილო ახლა ყველაზე მეტად სადაღ მოგიჩენია ქალთა სული არის სიძლიერე და მამაკაცის ამ შემთხვევაში დაუპირისპირო სად არიან მამაკაცების სუსტები ან ძლიერები ამ პირიქით. როცა მათი ასე თქვაც შინაგანი საპირწონეობა აშკარად ჯაბნის ერთი მეორეს. დავიწყოთ თუნდაც პირველი ცოდვიდან, როცა ევა აღმოჩნდა გაცილებით ძლიერი ფსიქოლოგიურად, რომ გააღო პირი. ევა არ დატაკებია და პირი არ გააღებინა ძალით რა. რას უღებდა ის ადამიანი ცხო პირს? ანუ პირველი უკვე ძალა ქალის რო სიტყვით უბრალოდ რაღაცა, ის სიტყვით მომართა კაცი და გააღებინა პირი, გააღებინა, არ გაუღო. ეს მაცდურობა. მაცდურობა. ამაშლიერებია. აა მაცდურობა თუნდაც ის რო აი რაღაც რაღაცი დაიწყმა, დაიყოლია. აი თუ ქალს არ უნდა რაღაცის გაკეთება ის შინაგანად კაცი ვერაფრით ვერ გააკეთებინებს. შეიძლება ქალი ხა
დაეთანხმოს რაღაც არაწყენინოს მამას ძვირფას და საყვარელ მამაკაცებს აქვს ლობერგი, მაგრამ აი თუ კი შინაგანად არ ეთანხმება, აი მიიღებს ქალი პოზას, რომ თქვათ ეთანხმება, მაგრამ ხალს თუ რაღაცა უნდა, არ დაუჯერებს ის მამაკაც, მაინც გააკეთებს. ანუ გადარწმუნების დიდი ძალოქარია. კი, კი, ქალი. კარგი, მეორე მამაც რას გადავალე? მეორე გითხარი, რომ აი ქალი ყოველთვის მზადარი. ქალისთვის ასაკი არ არსებობს, თუნდაც ხიმიკან მივედი. თუნდაც ხო. არ არსებობს ქალისთვის ფიზიოლოგიურად. ქალი არ უნდა ხა ასეთ თემას შევეხო, ცოტა უხერხულია, მაგრამ როგორც ექიმი მივცემ ჩემს თავს უფლებას ამ საკითხზე ვისაუბრო. ან როგორც ნევროლოგი და როგორც ფსიქიატრი თაც ვიყავ ერთ პერიოდში დაკავებული, მას იგი არ არის ჩემს სექსოლოგიით. ხა, არა, არა, სექსოლოგიით, ну ფსიქიატრია მოიცავს, ნარკოლოგიას კი, სექსოლოგიას გარკვეულწილად, მაგრამ მაინც უფრო აი და სხვათა შორის მამაკაცი ყოველთვის აი ფიზიოლოგიურად ამბობ, მისი წყობით, ანატომიით, ყოველფრით, ყოველთვის გაცილებით სუსტია. მიუხედავად იმისა, ჩვენ გარეგნულად გვეჩვენება, რომ ისინი არიან დიდები, უფრო ათლეტურები, უფრო აწევენ რაღაცას, უფრო აი ჩვენ აი ხალი უფრო ძლიერია. ხალ შეუძლია კაცზე უფრო აქ რაღაც პოზა გვიჭირავს მაინც, თორე შეიძლება კაცზე უფრო დიდი ზომის და ფიზიოლოგიური თვალსაზრისით მარი, აი სირთულე ქალის ორგანიზმი გაცილებით თულად აგებული თუ მამაკაცის? სირთულე ქალის უფრო არის, მაგრამ მამაკაცი იცი რა არის, აი ქალში მაგალითად ქალს აქვს როგორც ესე იგი ქალური ჰორმონები, ასე მამაკაცური ჰორმონები არის, თქვათ ეხა არ მინდა ეს ანატომიურად სხვათა შორის, აი განუვითარებელი მამაკაცური სასქესო ორგანოც აქვს ქალს, ხო, აი რუდიმენტული ესე ვთქვათ რა, ნუ ანუ როგორც ასეთი, აი ქალი გაცილებთ რო რთულია, იმიტომ ის მომავალი დედა და პოტენციური დედა, მან კიდეს ხვა არსება უნდა შეინახოს ყვებოს და არსებობს თავისი ორგანიზმში. მაგრამ მამაკაცი სუსტია იმ ხრივაც, რომ აი ყველა ქალი მზადარი. წარმოიდგინე ახლა, ხო? ყველა ქალი მზადარი. ყველა მამაკაც არ შეუძლია. ხო? ეს აი შეხებოდა იყო ექიმი. ხო. რობაკიძე, მაგრამ ძალიან კარგად ახსნა ეს, ხო? ნებისმიერ ასაკში ქალი არის ყოველთვის მზადარი. სხვათა შორის. აჰა. ხო, სხვათა შორის ლაიზა მინელი უკვე ლამის 70 წლის, ლამის კერალ 70 წლის გახდა და ძალიან ნერულობდა იმას, რომ ესე იგი ძალიან კარგიაო ეს, რომ მთელი ცხოვრება ვოცნებობდიო, რომ ასეთი სიმშვიდე მქონოდაო, როგორიც დღეს მაქვსო, მაგრამო ძალიან განვიცდი იმასო, რომ მამაკაცი აღარ მყავსო. ანუ ის ქალი რაკი განიცდის, მზადაც არა იმისთვის, უბრალოდ ხა ძალიან ბებერია, ეტყობა და ნუ არავის სამარას ასურველი. ეს ზებეთ ეილორი ბოლო წლებში ხო თქვა, მაგრამ ხო, მაგრამ ხაბა მამაკაცი წარმოიდგინე, ხო? მამაკაცი რამდენად თქვა რაღაცა გარკვეული ასაკის შემდეგ ეგ რაღაც ნუ ათასნაირი ისაა. ბატონ ჰიუ ჰეპნერს ახლაც აყავს ახალგაზრდა შეყვარებული. კი, მაგრამ ახლა რამდენად ახერხებს ეგ კიდე ხო? ზოგიერთისთვის მაგალითად ეს რაღაც შოუა და ეს რაღაცა ბიზნესია და ეს რაღაცა რეკლამა არის, მაგრამ სინამდვილეში რა ხდება იმათგან? აი, სინამდვილეში რა ხდება? ამის გაგება? ამის გაგება, ხო, როცა გგონია რომ რაღაცა ხდება, მაშინ იმ დიდი კონტრაქტების მიღმართაც დიდი პოტენცია, ასე იგი იმპოტენტობს. ამიტომ მამაკაცი მეტად გასაფრთხილებელი და მეტად აი მოუარეთ საკუთარ თავს, დიდ ხანს შეძლოთ მოკლედ ამის მომენტზე მამაკაცებ. კარგი, ეხა ჩვენ ძალიან კარგი და ძალიან საციამოვნოა შენ დალაპარაკე იმდენი საციამოვნო და სასარგებლო თემებს შევეკეთ, მაგრამ დროის შენ ესე იგი სიბიწროვის თუ სიმცირის გამო ჩვენ ხა უნდა გადავიდეთ მეორე განყოფილებაზე, უკვე მესამე განყოფილებაზე. მარიკას აქვს სურვილი დაგისვათ ზურფას რადიო მსმენელებს შეკითხვა, თქვენ დარეკოთ ტელეფონის ნომერზე 24 33 75, სწორი პასუხი შემთხვევაში ის გაჯილდოვეთ პრიზით. ეხლა ვნახოთ ჯერ რა კითხვა მოგვიმზადა ქალბატონმა მარიკა. ადამ და ევა ვახსენეთ და ამ ჩვენს გადაცემაში ვატყობ, რომ ყველაფერი რაღაც ერთი წინა შემდეგი ყოველთვის წინადან გამომდინარეობს, ხო? მოკლედ ძალიან ხო ვებმებით ლამაზად. მოკლედ კითხვაც ასეთი მაქვს: რა შეიძლებოდა ქონოდა? არა, რა არ უნდა ქონოდა ადამ და ევას ისეთი, რაც აქვს ნებისმიერ მნიშვნელობას დაწყებული აბელ კაენიდან დღემდე. ესე იგი, რა არ ქონდა
ჩვენგან ფიზიოლოგიურად, ხო? რა თქმა უნდა, ანატომიურად. განსხვა ანატომიურად განსხვავებული ადამსა და ევას. ანუ იმათ არ ქონდათ და ჩვენ ქონდა. არ უნდა ქონოდათ. არ უნდა ქონოდათ. ხო, დარღვეული ერთი, ხო, რაღაცა, ახლა ამის შესახებ ცოტა იყოს შეიძლება დაბნევას ქონდეს ადგილი მათ გონებაში, მაგრამ სხარტი გონების ადამიანები და ასე ვთქვათ, ცოტა ინტუიტიულებიც მიასე ვთქვათ. ლოგიკა, კიდე ლოგიკურებო. 24-13-65 ქე როგორ ფიქრობთ? ანატომიური თვალსაზრისით რა არ ქონდათ ადამს და ევას? იმაზე არ ფიქრობთ ახლა წეღან რომ ლაპარაკობთ, შეიძლება და ვერ შეძლებს ის ქონდა ორი. რა არ ქონდათ ადამს და ევას? რა ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას ორგანო 24-13-65-ზე თუ ყავს მსმენელი, არის ასეთი საშუალება დაგვირეკოს და გითხეს პასუხი და მანამდე მარიკეტყოს, აი რა პრიზი ელოდება? პრიზი სიმბოლური იქნება, თან ორი მხრივად სიმბოლური. ერთი რომ მსმენელი ყავს სწორი პასუხი საერთოდ ადამ და ევას თანავართ კითხვით და ამიტომ ძალიან სიმბოლური იქნება ეს საჩუქარი და მეორე კიდევ ის რომ აშჩუქნი არა არა ჰოროსკოპი წელიწადი დგება სწორედ გველის ამიტომ ალო მსმენელი ყავს ხაზზე ალო გამარჯობა ჩიპი ჩიპია პასუხი თქვენი სახელი ჩემი სახელი ეკა საკანდელიძე ეკა საკანდელიძე გვირეკავს დიდი მადლობა ქალბატონო ეკა ეს მართლაც ჩიპია პროფესიით ვინ ახართ გეკითხები ბიოლოგი აა ეს ცვიცოდი ანექიმი ან ბიოლოგი ხო და თქვენ როგორც ბიოლოგს ეხლა სამაგი გაუკეთდა ჩვენს საჩუქარს სამაგი დაატვირთვა ერთი რომ ბიოლოგი ბრძანდებით, მეორე რომ ადამ და ევაზე ვსაუბრობ და მესამე რომ რისი წელიწადი მოდის? ოო, საჩუქარი პრიზით სწორედ ეგ იქნება. რა თქმა უნდა, ხა ცოცხალს ვერ შემოგ კადრებს, მაგრამ გაგიწირავთ მაგისთვის, მაგრამ სიმბოლური რა თქმა უნდა, ესეთი საჩუქარი იქნება თქვენთვის. ანუ საახალწლოც სიმბოლურად და ნიშნად ადამ და ევას სიყვარულისთან, ნაძვის ხესთან დასადები მშვენიერი პატარა სიურპრიზი სუვენირი ელოდება ქალბატონ ეკას, ხო? დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გილოცე ამდე ახალ წელს. ძალიან მიყვარხართ და ხშირად უსვენ თქვენ გადაცემას. მადლობთ ქალბატონო ეკა. ალბათ ოპერატორი გეტყვით, რომ ორ შაბათ შეგიძლიათ მოვბრძანდეთ და წაიღოთ პრიზი. დიდი მადლობა. მოკლედ პრიზი გათამაშებულია, ძალიან ოპერატიულად მივდივართ ჩვენგან გასწავით მსვენელი ოპერატიულობს. ეს იყო ჭიპი, ხებს აუხსნათ, ესე იგი ადამ და ევას სავარაუდოდ არ ექნებოდა ჭიპი. არ დაქონა ჭიპი. აი ადამ და ევაზე რა, ესე იგი ფერწერული ტილო შექმნილა, თუნდაც აი სკულპტურული აი ქანდაკებები რა, აი ყველგან არის ეს რატომღაც დარღვეული და სხვა შორის Facebook-ზე მქონდა ასეთი აი როცა ვიყავი აი Facebook-ზე ერთ დროს, ერთ კარგ დროს. აღარ დაბრუნდები მარიკა Facebook-ზე. არ ამგონი ამოწურა Facebook-მა ჩემთვის თავისი ფუნქცია. მოკლედ მქონდა ესეთი რომ ჭიპი რატომ მიუხატეთ, ვაპროტესტებდი და მქონდა ყველა ადამ და ევას ყველა ტილო რომელიც შექმნა ადამ და ევას თემაზე და ყველგან იყო ჭიპი. საქმე იმაშია რომ ადამ და ევა არ შექმნილა დედის მუცლიდან არ შობილა და შექმნენ თიხისაგან, ხო? ნუ ევა ნეკნისაგან და წესით ჭიპი არ უნდა ქონოდათ, იმიტომ არ ექნებოდა ჭიპლარი. ჭიპლარის ერთადერთი ფუნქცია არის პლაცენტასთან ურთიერთობა, ანუ დედის მუცელში აქვს მას გარკვეული მნიშვნელობა და შემდეგ უკვე დაბადების შემდეგ ის კარგავს თავის ფუნქციას, ხო? და რჩება როგორც რაღაც გადაჭრილი რაღაც პატარა. წმინდა ანატომიური, მაგრამ ლოგიკური, ლოგიკური და თან კრეატიული და თავის რა ყველაფერს გაერთიანება, ეს სიმბიოზი იყო ამ კითხვაში. მარიკა, დროებით მე უნდა დააქტოვო, ვინაიდან ეხლა დგება ჟამი, შენ უკვე მიცეს საშუალება რადიო მსმენელს შენი მუსიკალური სტრიხების დაინახოს. მუსიკასაც თავისი ფერები აქვს, არ დაგავიწყოს ამის შესახებ. სარეკლამო ჭრის შემდეგ მარიკა ბერძენაძე საკუთარ ხუთეულს წარუდგენს რადიო მსმენელს. მე დროებით გემშთობებით, გადაცემის ბოლოსკე პირობას გაძლევთ, რომ შემოგერთდებით.
Slot კლუბების ქსელი Las Vegas-ი ჯერ არ ნახულ გათამაშებებს იწყებს. ყოველ პარასკევს 2000 ლარი და გრანდიოზული სუპერპრიზი ავტომობილი Hyundai Sonata. დიახ, არ მოგესმართ. Hyundai Sonata. Las Vegas-ი. შეიგრძენი თამაშის უპირატესობა. ჩვენთან ყველა გამარჯვებულია. კაფე ბარი ზედაზელი, უგემრიელესი კერძები, სასიამოვნო გარემო, სასმელების დიდი არჩევანი და რაც მთავარია, ზედაზენის ცოცხალი ლუდი. კაფე ბარი ზედაზელი, ეს საუკეთესო ადგილია მეგობრებთან შესახვედრად. მისამართი პუშკინის 16, მესამე სკოლის გვერდით. კაფე ბარი ზედაზელი, ვეწვიეთ, გელით. 1 დეკემბრიდან Elite Electronics-ში საჩუქრად გორენიეს წვრილი საყოფაცხოვრებო ტექნიკა. ძვირადღირებული საჩუქრების რაოდენობა შეზღუდულია. მისამართი ქუთაისი, გამსახურდიას 5, ჭავჭავაძის და ნინოშვილის კვეთა. ქუთაისის სამკერვალო კომპანია იმერში მიმდინარეობს ქალისა და მამაკაცის პალტოების, მანტოებისა და ქურთუკების გაყიდვა, როგორც საბითუმო, ასევე საცალო ფასებით. მისამართი ქალაქი ქუთაისი, ლადო ასათიანის ქუჩა ნომერი 119, ტელეფონი 22 54 99, 22 07 08. თუ კი გაქვთ პრობლემები ადმინისტრაციულ და სამოქალაქო სამართლის სფეროში, უფასო იურიდიული მომსახურებისთვის შეგიძლიათ მიმართოთ აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტთან არსებულ იურიდიულ კლინიკას. იურიდიულ კლინიკაში მომსახურება უფასოა და მასში შედის სატელეფონო და პირადი იურიდიული კონსულტაციები, სამართლებრივი დოკუმენტების შედგენა, ადმინისტრაციულ ორგანოებთან დავის წარმოება. ჩვენთან იურიდიულ დახმარებას გაგიწევენ პრაქტიკოსი იურისტები და იურისტი სტუდენტები. იურიდიული კლინიკა მუშაობს ყოველდღე შაბათკვირის გარდა. დამატებითი ინფორმაციისთვის შეგიძლიათ მოგმართოთ შემდეგ მისამართზე: ქუთაისი, თამარ მეფის 59, აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ადმინისტრაციული კორპუსი, ტელეფონი 24 99 78. ისარგებლეთ იურიდიული კლინიკის დახმარებით და იცხოვრეთ სამართლებრივ გარემოში. პროგრამა ხორციელდება მართლმსაჯულების დამოუკიდებლობისა და სამართლებრივი გაძლიერების პროექტის ფარგლებში ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით. საღამოს ეთერის სპონსორია ონლაინ კაზინო და ტოტალიზატორი ლიდერბეთი. პირველად საქართველოს ინტერნეტ სივრცეში გთავაზობთ ყველასთვის ცნობილ და საყვარელ თამაშს დურაკას რეალურ თანხაზე. ასევე თქვენ შეგიძლიათ ითამაშოთ სამკარტა ბურა, სეკა და პოკერი რეალურ დილერებთან ერთად. ჩვენს ვებგვერდზე თქვენ ასევე უამრავი აზარტული თამაში გელოდებათ. leaderbet.com აზარტი ყველა გემოვნებისთვის. ვერ ხედავთ მათ სახეს, მიმიკას, ჟესტიკულაციას, ტანსაცმელს. თქვენ გთავაზობენ მხოლოდ ხმას და სიტყვებს. პორტრეტისთვის ჩარჩოს გარეშე. მარი რადიო წამყვანის ამბლუაში. საღამოშიდობისა, რადიო მსმენელებო, მე ვარ მარიკა ბერძენაძე, ამ საღამოს თქვენი